კაი გამარჯობა ჩვენ საქმიან მაყურებელს 12 სექტემბერს ბიზნეს მედია საქართველოს ტელევიზიის ეთერით იწყებს და მოკლედ ვიწყებთ და ვიქოქებით. წარმატებული ოთხშაბათი ყველას. შსს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ექსპორტზე გასატანად სამედიცინო და კოსმეტიკური მიზნით მარიხუანას წარმოება განიხილება. იხარე ერო, მოკვდი მტერო. ესპანური კომპანია, რომელმაც თბილისის გამწვანების მსხვილი ტენდერი მოიგო, შავსიაში მოხდა. მწვანეა თუ შავია, ეხლა თქვენ გაარკვიეთ. უნივერსიტეტების ტერიტორიაზე მოწევა თამბაქოსი შესაძლებელი ხდება. სემეკი 15-მდე კომპანიისთვის გაზის სამომხმარებლო ტარიფს მომავალ წელს დაადგენს. აი საქართველოში კი ელექტროენერგიის წარმოებისთვის 11 მილიარდი დოლარის საინვესტიციო პროექტები განიხილება. ცენტრპოინტ ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის გუკარ ჩეულიშვილის ინფორმაციით, ცენტრპოინტი M კვადრატისთვის საკუთარი აქტივების გადაცემას იწყებს, რაც მაიარ ჩეულიშვილის და რუსუდან კერვალიშვილისთვის საპროცესო შეთანხმებით გათავისუფლების წინაპირობაა. გამძლეობა და წარმატებები მაიას და რუსოს. ყველაზე ძვირადღირებული კომპანია ახალ iPhone-ს დღეს შეერთებული შტატების დროით დილის 10 საათზე წარადგენს. ნეტა ვიცოდეთ როგორ დამღალა ამ უფასომ და თან მერე ფასიანმა პოლიტიკურმა რეკლამებმა, თან ამას შემდგომ უკვე სახელმწიფო კანდიდატიც რო დაემატება, რომელიც თქვენიანი ვარ, მაგრამ მაინც ზემოდან უნდა გიყუროთო. მოკლედ არ ვიცი, წინ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო და თან ეს ყველაფერი კიდე დაახლოებით თვენახევარი გაგრძელდება. ამასობაში გაცილებით საინტერესო ამბები. ზაზა ფაჩულია მაგისტრატურაზე ჰარვარდის ბიზნეს სკოლას უბრუნდება. ჩვენი საამაყო ქართველი დეტროიტ პისტონსის ცენტრი და ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი და მაღალანაზღაურებადი ქართველი სპორტსმენი, ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და სახელოვანი პედაგოგის ანიტა ელბერსის მეცადინეობით დაეუფლება განათლებას. თავად პროფესორი ელბერსი კი ჰარვარდის ბიზნეს ადმინისტრირების სკოლის ნამდვილი პროფესორი გახლავთ და იმავდროულად ჰარვარდში მედიის, სპორტის და ინტერტეინმენტის მიმართულების წამყვანი ექსპერტი გახლავთ. ზაზა კვლავ საიმედო ხელშია, ოჯახშიც, სპორტშიც და ახლა განათლებაში წარმატებები მას და ვიცი რა, მისი გულშემატკივრობა და მეგობრობის ხარისხი, გულწრფელი სურვილებით და საუკეთესო მოლოდინებით ვადევნებთ თვალყურს მის ყველა პროფესიულ კარიერას. ასე რომ წარმატებები ზაზა ფაჩულიას. შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტს კი ახალი უფროსი ჰყავს. სექტემბრიდან თანამდებობა მამუკა ჯანგულაშვილმა დაიკავა, მანამდე ის შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსის თანამდებობას იკავებდა 2013-15 წლებში მის კარიერაში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის საბაჟო წესების დარღვევის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს უფროსის მოადგილის თანამდებობაც იყო. იქამდე მამუკა ჯანგულაშვილი შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის გამშვები პუნქტის სარფის უფროსი გახდა. ფინანსთა სამინისტროში ის ჯამში 2005 წლიდან მუშაობს. ასევე გარკვეული ცვლილებები არის, ვიტყოდით ცვლილებები ნაკლებად უფრო დამატებები ალბათ კერძო სექტორშიც. TBC ბანკს ორი არააღმასრულებელი დირექტორი შეემატა, მარია ლუისა სიკოგნიანი და ცირა კემულარია. სიკოგნიანი საინვესტიციო ფონდ მარკ მობის ინვესტმენტ ტრასტის თავმჯდომარეა. კემულარია კი როიალ დატჩ შელის ნაწილის Shell International Limited-ის საპენსიო გუნდის სტრატეგიის ხელმძღვანელი გახლდათ. ხელმძღვანელია უпростоრად და იგი ასევე არის დირექტორი BG Group Pension Trust-ის Ltd-ში. TBC-ის ცნობით ორივე მათგანი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში შევლენ. სტეფან მარსელიას და სტეფან ვილკეს ჩაანაცვლებენ. წარმატებები მათაც. 1 სექტემბრის მონაცემებით კი მოდი ერთი თველის თვლაც და დათვლაც დავიწყოთ. გვიყვარს თვლა ამასობაში ყველას. კახეთში 42,000-მდე ტონა ყურძენია გადამუშავებული, ეს 11 სექტემბრის მონაცემებია. აქედან 27,000 ტონამდე არის საფერავი, 9,000 ტონა რქაწითელია, 900 ტონამდე კაღური მწვანე, დანარჩენი კი მიქსია, სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. შედარებისთვის
შარშან 2017 წელს გადამუშავებული იყო 22500 ტონა ყურძენი, ღვინის ეროვნული სააგენტოს ცნობით რთველის დაწყებიდან დღემდე ყურძენი ღვინის აწარმოებს 4200-მა მევენახემ ჩააბარა. ჯამში ამ 4200 მევენახის შემოსავალი 70 მილიონ ლარს აჭარბებს. ამ დროისთვის მარტო ყველაზე დიდი რაოდენობით ყურძენი გადამუშავებული არის გურჯაანის მუნიციპალიტეტში, აგერ გრაფიკაზე დეტალურად ჩანს. 11000 ტონაზე არის საუბარი გურჯაანის მუნიციპალიტეტში, მას მოყვება ყვარელი 11000 ტონით, თელავი 8000 ტონა, სიღნაღი 4700, დედოფლის წყარო 3200 ტონა, ახმეტა და ლაგოდეხი 2000 ტონა და 8000 ტონა. დღეღამურად საშუალოდ 5000 ტონა ყურძენი მუშავდება საწარმოების მიერ, რაც იმას ნიშნავს, რომ რთველი აქტიურ ფაზაშია და მაგარი ამოქოქილია. ასე რომ ბარაკა ბიჭებო და შებერეთ და რაც შეიძლება მეტი შემოსავლები არა მხოლოდ დაიბევეთ, არამედ მიიღეთ აღნიშნული სეზონიდან. 10 სექტემბერს თველის პროცესში ჩართული იყო 60-ზე მეტი ღვინის კომპანია კახეთის რეგიონის თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში. რთველი 2018-ის საკოორდინაციო შტაბში ამ დროისთვის 180 კომპანია დარეგისტრირებული, ყურძენი უკვე გადაამუშავა 102-მა ღვინის კომპანიამ. ყურძენი გადამუშავდება, მაღალი ხარისხის ღვინოც დადგება და საექსპორტო ბაზრების მოძიებაზე მუშაობა მათგასაყიდად აქტიურად გაგრძელდება. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით იანვარ-აგვისტოში საქართველოსთან მსოფლიოს 52 ქვეყანაში თითქმის 53 მილიონი ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული. აი რომელ ქვეყნებში გაგვაქვს ყველაზე მეტი ღვინო? ერთი გემრიელად გადავავლოთ სტატისტიკას დილა ადრიანი. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით იანვარ-აგვისტოში საქართველოსთან მსოფლიოს 52 ქვეყანაში ექსპორტირებულია 52,7 მილიონი ბოთლი ღვინო, რაც 16%-ით აღემატება 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება 125,5 მილიონი ამერიკული დოლარია, ზრდამ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 25% შეადგინა. ექსპორტი გაზრდილია ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე. იაპონია 79%, პოლონეთი 31%, დიდი ბრიტანეთი 17%, ამერიკის შეერთებული შტატები 2%, ასევე ევროპის მიმართულებით რუმინეთი 39%, ჩეხეთი 65, გერმანია 32, ნიდერლანდები 25, ლიეტუვა 12%, ლატვია ასევე 12%, ესტონეთი 2% და ტრადიციულ ბაზრებზე ყირგიზეთი 81%, უკრაინა 40, ყაზახეთი 36%, რუსეთი 17%, ბელარუსი 12%. ექსპორტიური ქვეყნების პირველი ხუთეულია რუსეთი, უკრაინა, ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი. ამასთან იანვარ-აგვისტოში საქართველოსთან მსოფლიოს 21 ქვეყანაში ექსპორტირებულია 11,7 მილიონი ბოთლი, რაც 19%-ით აღემატება გასული წლის 8 თვის მონაცემებს. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავლებმა 23,9 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია, ზრდამ 9% შეადგინა. სულ ღვინის, ბრენდის, ჭაჭის, საბრენდე სპირტისა და ჩამოსასხმელი ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავლებმა 198,2 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია, რაც 19%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. ჩვენ უნდა მივადევნოთ თვალყური, რა ჭირდება კიდევ ინდუსტრიას და ჩვენი გამოცდილი მეღვინეები, ინდუსტრიის გამოცდილი მოთამაშეები, ცხადია, მათთვის BMG-ს კარი ყოველთვის ღიაა, საქმიანი დილა იქნება ეს ქალების ნარატივი თუ საქმის კურსი, მობრძანდით, მოდით ვისაუბროთ. აქ ნუ დავაჭაშნიკებთ მთლად ქართულ ღვინოს, ამისთვის დრო დაგვრჩება, მაგრამ ვისაუბროთ, რა სჭირდება მეტი ინდუსტრია საიმისოდ, რომ ჩვენი ადგილი და ჩვენი ხმა მსოფლიო ღვინის ინდუსტრიაში ისმოდეს მყარად და აქტიურად აუღოთ მხარი იმ ძალიან მძიმე კონკურენციას, რაშიც ქართული ღვინო არის ჩაბმული მსოფლიო მასშტაბით. ამასობაში სიახლე სამთავრობო აქტივებიდან არის კიდევ ის, რომ ლარიზაცია და უცხოურ ვალუტაში სესხების გაცემის ზედაჭერის გაზრდა, მე მინდა ძალიან ყურადღებით მომისმინო ბიზნესის წარმომადგენლებმა, მთავრობის გეგმაში რჩება, ამის შესახებ სამთავრობო პროგრამის შესრულების ანგარიშია ნათქვამი, რომელიც პარლამენტს წარედგინება განსახილველად, მზადდება ცვლილებები კანონმდებლობაში, რომლის თანახმადაც უცხოურ ვალუტაში სესხების გაცემა შეიზღუდება. და ეს ჭერი ავა 200,000 ლარამდე. ეს ნათქვამი იყო, მიმდინარე შეზღუდვა 100,000 ლარამდე
სესხების შემთხვევაში ძალაშია. ეს ანგარიში ღიად არის ნათქვამი, მათ ვინც ვერ ამოიკითხეს და ესეთი დარწმუნებული ვარ, ბევრი იქნება. თუმცა ვადა, როდიდან ამოქმედება ახალი შეზღუდვა დაკონკრეტებული არ არის. იდეაში უცხოურ ვალუტაში სესხების გაცემის 2000 ლარიანი ნიშნული წელს უნდა ამოქმედებულიყო. თუმცა გადავადა, როდემდე არ ვიცი, თუმცა დღეს უკან დაბრუნების ავტომატური სისტემის ამოქმედების მსგავსად ალბათობა იმისი, რომ ეს ყველაფერი ამოქმედება 2019 წლიდან დიდია. დავალოდოთ და ცხადია დილა ადრიან არ მოგაკლებთ ამაზე ინფორმაციებს, როგორც კი გვექნება. ამ თემას იბიარდის რეგიონალური წარმომადგენელიც გამოეხმაურა BMG-სთან საუბარში. ბრუნო ბალვანერა თვლის, რომ საქართველოში ჭარბვალიანობა პრობლემაა, თუმცა აცხადებს, რომ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპის შემოღება კარგი იდეაა. იბიარდის რეგიონალური წარმომადგენელი სესხებულების გადახდის უნარობას მათ ნაკლებ ფინანსურ განათლებას უკავშირებს. მოდი ბრუნოს კომენტარიც მოვისმინოთ ამ თემაზე. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპის შემოღება საკმაოდ კარგი იდეაა. მსხვილი მოთამაშეები როგორც ყოველთვის იღებენ ამ სისტემას. ახლა საჭიროა მცირე მოთამაშეების, მათ შორის მიკროსაფინანსო ორგანიზაციების უკეთ რეგულირება, რათა მათ ცუდად არ გამოიყენონ მოსახლეობის ინტერესები. არ ვთვლი, რომ საქართველოში ჭარბვალიანობა პრობლემაა. არის ინდიკატორები, რომლებიც ბოლო წლებში გაიზარდა, თუმცა არ მიუღწევია შეშფოთების ნიშნულისთვის. მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს, რომელსაც ნაკლები შემოსავალი აქვს, სჭირდება მეტივალი და სამწუხაროდ მათი მოთხოვნა სესხებზე და ასევე ნაკლები ფინანსური განათლება იწვევს გადახდის უნარობას. ეს არ ეხება მხოლოდ ბანკებს, უფრო მეტად საკითხი ეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. სესხებლებმა უნდა ისწავლონ თუ როგორ უნდა ისესხონ. სამთავრობო პროგრამის შესრულების ანგარიში ამოვიკითხეთ ჰესების, ქარის და მზის ელექტროსადგურების მშენებლობაში მომდევნო წლებში 11 მილიარდი დოლარის საინვესტიციო პროექტები განიხილება. მთავრობის ცნობით ამჟამად ლიცენზირებისა და მშენებლობის ეტაპზეა 52 ელექტროსადგურის პროექტი, რომლის სავარაუდო ჯამური დადგმული სიმძლავრე 1562 მეგავატზე მეტია, ხოლო სავარაუდო საინვესტიციო ღირებულება 2 მილიარდ 700 მილიონ დოლარს აღწევს. გარდა ამისა, კვლევის ეტაპზეა 109 პროექტი, მათი ჯამური დადგმული სიმძლავრე 3860 მეგავატია, ხოლო საინვესტიციო ღირებულება თითქმის 6 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ჩვენ ამოვიკითხეთ და მოვიძიეთ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ეტაპზე იმყოფება 19 ქარის სადგურის მემორანდუმი და აღსანიშნავი გარემოებაა, რომ 5 მეგავატიან მზის ელექტროსადგურზე უკვე გამოვლინდა გამარჯვებული კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს პროექტის განხორციელების ელექტროენერგიის გარანტირებული შეწყების გარეშე. ასევე ანგარიში აღნიშნულია, რომ 2018 წლის ივნისიდან 1 სექტემბრის ჩათვლით ექსპლუატაციაში შევიდა ჰეორი ჰესი, ეს არის დადგმული სიმძლავრე თითქმის 1.4 მეგავატი, უახლოეს პერიოდში შევა სკურდიდი ჰესი 1.3 მეგავატი და კასლეთი ჰესი. ეს დაახლოებით 8 მეგავატია საუბარი და უახლოეს მომავალში ასევე იგეგმება კირნათი ჰესის ამუშავებაც და ამოქმედებას. და ბოლოს ალბათ ამით უნდა დამეწყო, მაგრამ იდეაში ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, მათ შორის მთავრობისთვისაც. ესენი ამ სიბერეში მე მოწევას დამაწყებინებენ. საქართველოს მთავრობა მარიხუანას საექსპორტო პოტენციალს სწავლობს. განიხილება მოდელი, რომელშიც საქართველოში მოიყვანენ და გადაამუშავებენ მარიხუანას, რომელიც სამედიცინო მიზნებისთვის იქნება განკუთვნილი, გადამუშავებული პროდუქტი კი ექსპორტზე გავა. სოციალურ ბევრმა საინფორმაციო საშუალებამ მოიკითხა ამ ინიციატივის არსებობის შესახებ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ პირდაპირ დაუდასტურა ასეთი და აკაკი ზოიძე ადასტურებს თემას, რომ ქართული ოცნების უმრავლესობასთან გამართულ შეხვედრაზე ერთ-ერთი საკითხი, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარადგინა, სწორედ ეს იყო. მოკლედ ამ დროისთვის კანონპროექტი საჯარო არ არის, უცნობია, როდის მოხდება პარლამენტში ამ ცვლილებების ინიციირება. თუმცა ეთყობა ზაფხულში BMG-ს კითხვისას გაერთნენ მოცალეობას და იქ აღმოაჩინეს, ან ამოიკითხეს ჩვენი Forbes-ის სტატია მარიხუანას ყველაზე გასაღებად ბაზრებთან დაკავშირებით და ეს პერსპექტიული ველი, რომლითაც გუშინ Google-ი მაღრაძიდან დაწყებული სხვები დამთავრებული ყველანი იწონებდნენ თავს, აი ესე გამოიყურება. ამერიკული გამოცემის მიხედვით, რამდენადაც მარიხუანას ბაზარი ყოველდღიურად მზარდია, ანალიტიკოსებმა და არა ანალისტებმა
უკვე დაიწყეს პროგნოზების გაკეთება, რომელია ყველაზე საინტერესო და პერსპექტიული ბაზრები ინვესტირებისთვის. მოკლედ ამერიკული გამოცემა საინვესტიციო საიტმა საუბარია The Motley Fool გამოაქვეყნა ანალიზი, რომელიც 2022 წლისთვის მარიხუანას ბაზრის შესახებ მთლიანად აკეთებს პროგნოზებს. ხო და მოდი ვნახოთ ახლა რა ხდება ამ კუთხით. გერმანია ანალიზის მიხედვით 2022 წლისთვის მარიხუანას გაყიდვები გერმანიაში $1.6 მილიარდ აღწევს. უпростоოდ მიაღწევს ბოდიშვილი. გერმანიას 691,000 მარიხუანას ლეგალური მომხმარებელი ყავს 82 მილიონიან ქვეყანაში. ეს ნიშნავს, რომ პოპულაციის 1%-ზე ნაკლები მარიხუანას სამედიცინო მარიხუანას მომხმარებელია, რომელიც ლეგალიზაცია 2017 წელს მოხდა. გაერთიანებული სამეფო მეორე ადგილზეა, სიაში დიდი ბრიტანეთი. მარიხუანასთან დაკავშირებული კანონმდებლობა ბრიტანეთში საკმაოდ მკაცრია, თუმცა ამ მიმართულებით ნაბიჯები იდგმევა და მალე ექიმებს სამედიცინო მარიხუანის დანიშვნის საშუალება ექნება. თუ რეგულაცია დროულად ამოქმედდა, 4 თვეში ანალიტიკოსების და ანალისტებიც $7 მილიონიანი მარიხუანას გაყიდვებს ელოდებიან. შვეიცარია ერთადერთი ქვეყანაა ტოპ 5-ში, რომელიც მოზარდებს უფლებას აძლევს 1%-მდე შემცველობის საუბარია THC-ის მარიხუანა მოიხმარონ, მაშინ როდესაც სხვა ევროპულ ქვეყნებში ეს ზღვარი 0.2%-ია. ქვეყანაში 410 კომპანიაა, რომლებიც ეგრეთ წოდებულ კანაბიდოლს ამზადებენ, რომელიც კანაფის არაფსიქოტროპული ნაერთია და ამ პროდუქტის გაყიდვებმა ჯამში $62 მილიონი შეადგინა. და იტალიამ სამედიცინო მარიხუანას ლეგალიზება 2013 წელს მოახდინა, თუმცა ქვეყანაში კანაფის მოხმარებაზე მკაცრი კანონები მოქმედებს, შედეგად მარიხუანას გაყიდვების პროგნოზი წელს $7 მილიონი. და ბოლოს ესეც გუშინდელიდან და თალსახად კიდევ ფორცულად, მაგრამ ეს ყველაფერი ცოტა ჰედლაინების მერე დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთების მფლობელებს 2027 წლიდან მიწები ჩამოერთმევათ. პრემიერის განცხადებით, 1 იანვრიდან ამერიკულ კომპანიებს საქართველოში ბიზნესის წარმოება გაუადვილდებათ და მართვის მოწმობის თეორიული გამოცდის პასუხების მოქმედების ვადა გაიზრდება და პრაქტიკულ გამოცდას მეორე საფეხური დაემატება. გუშინ საჯარო განცხადება გაავრცელა ბიზნესმენმა უჩა მამაცაშვილმა. იგი ბოლო პერიოდია ერთ-ერთი ტირაჟირებული თემის ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების OGT-სა და ტელეკომპანია იბერიასთან დაკავშირებულ თემებში გამოჩნდა. ბატონ მამაცაშვილს მიაჩნია, რომ ლეგენდები მისი ეგრეთ წოდებული განსაკუთრებული გავლენების შესახებ არ ახალია და მას პერიოდულად ხზავენ ადამიანები, რომელთაც ამ ლეგენდის მეშვეობით უკანონო სარგებლის მიღება სურთ. ბიზნესმენის აზრით, გამონაკლისი არც ომეგა ჯგუფის ირგვლივ ამ ბოლო დროს მიმდინარე აჟიოტაჟია. ციტირებ, ჩემთვის უცნობია კონკრეტულ შემთხვევაში საქმე გვაქვს ომეგა ჯგუფის ხელმძღვანელების მხრიდან გამიზნულ პროვოკაციასთან, ყოფილი მაღალჩინოსნების ან მაღალჩინოსნის არაჯანსაღ ინტერესებთან თუ სიყალბესთან. ყველა შემთხვევაში ვიღაც ასკარად ცდილობდა ჩემი, ანუ მამაცაშვილის სახელის საეჭვო უკანონო გარიგებებში გამოყენებას და ამ კამპანიას აშკარად პოლიტიკური ელფერი აქვს. უჩა მამაცაშვილის განცხადების ეპილოგურ ნაწილში არის მიმართვა პროკურატურისადმი დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება აღნიშნულ ფაქტზე. და მე მაქვს სრული ლეგიტიმური ეჭვი, რომ ამის შემდეგ ეს გამოძიება ნამდვილად დაიწყება თან დაუყოვნებლივ და იმედია მალევე დაიდება მოკლევის შედეგი, რომელიც ფარდას ახდის ჩინოვნიკთა თუ ბიზნესმენთან. თუ ორივეს ერთა მანიპულირებას გადასახადის გადამხდელთა თანხით, რომელსაც შესაძლოა ჩვენი კოლეგების პროფესიული მომავალი შეეწიროს. კარგი, დანარჩენზე სიახლეებს უკვე ანა ლაპიაშვილი გვეთქვით და მოგვახსენებს, ანა დილამშვიდობის. გამიგრძელდა პროლოგი, მაგრამ შენი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამას ყველაფერს გაუძლებთ ერთად. თუმცა დარწმუნებული ვარ, ის სტატისტიკები და ინფორმაცია, რომელიც შენს პროლოგში იყო, ძალიან ბევრისთვის საინტერესო იქნება და ბევრი მედია საშუალებისთვის გამოსადეგიც, როცა ამ თემასთან დაკავშირებით იმუშავებენ. საინტერესო წყაროების მითითება იყო და დარწმუნებული ვარ, რომ ამბები, რომელიც Forbes-მა დაითვალა, დღეს საქართველოში ყველაზე აქტუალურ თემას წარმოადგენს, ასე რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც საინტერესო ამბები იყო და ჩვენთვის განსაკუთრებით. მადლობა და ჩვენ ბიზნეს სიახლეების რო გვაქვს, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ.
მთავრობა საპენსიო სისტემის მესამე სვეტის საკანონმდებლო ბაზაზე მუშაობს. კერძო დაგროვებითი საპენსიო უზრუნველყოფის შესახებ კანონპროექტი პარლამენტს მიმდინარე წლის საშემოდგომო სესიაზე უნდა წარედგინოს. ამის შესახებ საუბარია იმ პროგრამაში, რომელიც სახელით თავისუფლება, სწრაფი განვითარება, კეთილდღეობა 2018-20 წლების სამთავრობო პროგრამის ფორმით არის ანგარიშად წარმოდგენილი საკანონმდებლო ორგანოში. დოკუმენტში დაკონკრეტებული არ არის, რა პრინციპით იმუშავებენ კერძო საპენსიო ფონდები, ან მიიღებენ თუ არა ისინი რაიმე საგადასახადო შეღავათ სტიმულირებისათვის. ეგრეთ წოდებული მეორე სვეტის ფარგლებში შეგახსენებთ, რომ ნახევრად სავალდებულო კერძო დაგროვებითი საპენსიო უზრუნველყოფისათვის პარლამენტმა ივლისის თვეში უკვე დაამტკიცა კანონი დაგროვებითი პენსიის შესახებ. ამავე დოკუმენტში სხვათა შორის აღნიშნულია, რომ დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთები მფლობელებს 2027 წლიდან ჩამოერთმევათ. საშემოდგომო სესიაზე წარსადგენ პროექტში ისიც წერია, რომ მიწის ნაკვეთების დიდი ნაწილი კვლავაც მოსახლეობის ფაქტობრივ მფლობელობაში რჩება, თუმცა მათზე მოსარგებლეთა საკუთრების უფლების რეგისტრაცია სათანადო საკანონმდებლო რეგულაციის არარსებობის გამო მიწის რეფორმის ფარგლებში ვერ ხდება. თემაზე ცოტა მოგვიანებით სტუმართან ერთადაც ვისაუბრებთ. კომპანიები, რომლებსაც ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში საქმიანობის პროფილი მითითებული არ ექნებათ, დაჯარიმდებიან. შრომის უსაფრთხოების ინსპექციის ხელმძღვანელის ბექა ფერაძის განცხადებით, სანქცირების მექანიზმი ოქტომბრიდან ამოქმედება და ჯარიმის ოდენობა იქნება 1000 ლარით განსაზღვრული. ფერაძე ასევე ამბობს, რომ კომპანიებს საამისოდ 60 დღიანი ვადა მას შემდეგ მიეცათ, რაც მძიმე, მავნე და საშიშპირობებიანი სამუშაოების განახლებული ნუსხა დამტკიცდა. სხვათა შორის მსგავსი ტიპის სამუშაოებს საქართველოში დაახლოებით 50,000-მდე კომპანია ასრულებს. პირველი იანვრიდან ამერიკულ კომპანიებს საქართველოში ბიზნესის წარმოება გაუადვილდებათ, ამბობს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. ეს განცხადება მან მაკეინის ინსტიტუტის და ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ორგანიზებით მიმდინარე მეოთხე ყოველწლიურ საერთაშორისო კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. აღნიშნავს, რომ ამერიკასთან საქართველოს ეკონომიკური თანამშრომლობა სამწუხაროდ სათანადო დონეზე არ არის და ქვეყანას მეტი ამერიკული კომპანია სჭირდება. მისივე თქმით, შეერთებულ შტატებთან პირდაპირი რეისების არარსებობა კიდევ უფრო ართულებს ბიზნესის წარმართვას. ახალმა შენობებმა ენერგოეფექტიანობის მინიმალური მოთხოვნები 2020 წლიდან უნდა დააკმაყოფილონ. შენობების ენერგოეფექტიანობის მინიმალური მოთხოვნები ვრცელდება ყველა ახალ შენობაზე, შენობის ნაწილებზე, შენობის ელემენტებზე და მნიშვნელოვანი რეკონსტრუქციის შემთხვევაში არსებულ შენობებსა და მათ ნაწილებზე. მნიშვნელოვან რეკონსტრუქციას კი წარმოადგენს თავის მხრივ შენობის გარსის ზედაპირის 25%-ზე მეტის რეკონსტრუქცია. კანონპროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა თითქმის ნულოვანი ენერგომოხმარების შენობები. კანონპროექტით, რომელიც პარლამენტში განიხილება, სავალდებულო ხდება შენობების ენერგოეფექტიანობის სერტიფიცირება, გათბობისა და ჰაერის კონდიცირების სისტემის ინსპექტირებასთან ერთად. პროგრამის აწარმოე საქართველოში ფარგლებში კი 14,000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. ესეც სამთავრობო პროგრამაშია დაწერილი, რომელიც სახელით თავისუფლება, სწრაფი განვითარება, კეთილდღეობა 2018-20 წლების სტრატეგიას წარმოადგენს და პარლამენტშია შესული. ამ ანგარიში წერია, რომ პარლამენტში დოკუმენტის თანახმად ჯამში 364 პროექტია მხარდაჭერილი მიკრო და მცირე ბიზნესის ინდუსტრიის სასტუმროების და კინოინდუსტრიის სფეროებში. ანგარიში ცალკე აღნიშნული ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ განხორციელებული პროექტებიც, სტარტაპ საქართველოს თანადაფინანსების გრანტის, ბიზნეს ინკუბატორისა და მიკროგრანტის პროექტების ფარგლებში მთავრობის დამტკიცებით 1000-მდე ახალი სამუშაო ადგილია შექმნილი. საკანონმდებლო ორგანოში შეტანილი ანგარიშის მიხედვითვე ამ წლის მეორე კვარტალში უმუშევრობის დონე 1,9%-ით შემცირდა და 12,1%-ით შეადგინა. დასაქმების დონე კი 1,4%-ით არის გაზრდილი. დასაქმების ზრდა დაქირავებით დასაქმებულების რაოდენობის ზრდით არის გამოწვეული. ბოლო წლებში ფიქსირდება თვით დასაქმებულთა წილის შემცირების ტენდენცია. 2018 წლის მეორე კვარტალში თვით დასაქმებულთა წილი დასაქმებულებში იყო 48,7%. რაც 1,9%-ული პუნქტით შემცირებულია წინა წლის კვარტალთან შედარებით, აღნიშნულია სამთავრობო დოკუმენტში.
30 აგვისტოს მონაცემებით 1%-იანი დაბეგვრის რეჟიმით 68,000-მდე გადამხდელი სარგებლობს. საგადასახადო ცვლილება მცირე ბიზნესისათვის 2018 წლის 1 ივლისიდან ამოქმედა. მცირე ბიზნესისათვის საშემოსავლო გადასახადის განაკვეთი 5%-დან 1%-მდე შემცირდა. 5-ჯერ არის გაზრდილი მცირე ბიზნესის ერთობლივი შემოსავლის შეზღუდვის ნორმაც 100,000-დან 500,000 ლარამდე. სამთავრობო პროგრამის შესრულების ანგარიშის თანახმად, ასევე ამ პროექტში აღნიშნულია, რომ ინდუსტრიული კომპონენტით მხარდაჭერილია 8 პროექტი, რომელთა ჯამური ინვესტიციის მოცულობა შეადგენს 12 მილიონ ლარს, საიდანაც კომერციული ბანკების მიერ დამტკიცებული სესხების მოცულობა არის 10 მილიონი ლარი. ამ ანგარიში წერია ისიც, რომ მიკრო და მცირე ბიზნესის განვითარებაზე ორიენტირებული პროგრამებით წლის ბოლომდე მინიმუმ 880 ბენეფიციარის დაფინანსება იგეგმება და მინიმუმ 1800 ბენეფიციარის გადამზადება. პროგრამის ფარგლებში სუბსიდიის სახით 8,300,000 ლარია გაცემული. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უწყების თანამშრომლებისათვის საცხოვრებელი სახლების მშენებლობაზე ტენდერი კიდევ ერთხელ გამოაცხადა. ამჯერად ტენდერის ღირებულება არის 5,800,000 ლარის ნაცვლად 6,900,000 ლარი. აღსანიშნავია, რომ პირველადი ტენდერის შეწყვეტის მიზეზად სამინისტრომ ხარჯების დაზუსტების აუცილებლობა დაასახელა. საცხოვრებელი კორპუსები კი ტენდერის პირობების მიხედვით რუსთავში სამინისტროს საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე უნდა აშენდეს. დაგეგმილია 11 სართულიანი შენობების მშენებლობა, სატენდერო წინადადებების მიღება კი 28 სექტემბერს დასრულდება. მართვის მოწმობის თეორიული გამოცდის პასუხების მოქმედების ვადა გაიზრდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტში წერია, რომ უნდა მოხდეს მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპის დანერგვაც, რაც ნორმატივების რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში ჩაბარებას გულისხმობს. შესაბამისად, დადგინდება ამ ეტაპის საფასური, ასევე ცვლილებები შეეხება თეორიული გამოცდის შედეგების მოქმედების ვადასაც და ის 1 თვიდან გაიზრდება 1 წლამდე. პროექტის მიხედვით ცვლილებების შედეგად დაიხოცება შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს მომსახურებებით, დაემატება დაჩქარებული მომსახურებები და ახალი სახეები, მათ შორის მომსახურების დისტანციური არხებიც. მისებაძე ადამიანები ყველა სფეროში არსებობენ, რომლებმაც თავიანთი ცხოვრების მანძილზე გარკვეულ წარმატებებს მიაღწიეს კიდეც. არც საფინანსო სექტორია გამონაკლისი და წლების მანძილზე ყველაზე შთამბეჭდავი ინვესტიციის განხორციელება სხვადასხვა პროექტში ხდება, რომელმა ინვესტორებმა მოახერხეს ეს და სიაში დაემკვიდრეს ადგილი. ამ შესახებ უკვე ანუკა ჯოხაძე მოგიყვება, ანუკა დილა მშვიდობის დღეს მოგიყვები იმ ინვესტორების შესახებ, რომლებმაც წლების განმავლობაში თავიანთი წარმატებული ოპერირების შემდეგ ბაზარზე ყველაზე მეტი თანხების მობილიზება შეძლეს. რეიტინგში მეხუთე ადგილს 68 წლის ბილ მილერი იკავებს, რომელიც საინვესტიციო კომპანია Leg Mason Capital Management-ის სათავეში უკვე წლებია. წლებია არის მისი მმართველობის ქვეშ 752,3 მილიარდი ამერიკული დოლარის მოცულობის აქტივებია. მილერი თავის თავს ერთ-ერთ ყველაზე ღირებულ ინვესტორად მოიხსენიებს. მისი თქმით, არც ერთი აქცია არ არის ღირებული თუ ის ფასდაკლებული ფასით იყიდება. ხუთეულში ასევე 89 წლის ჯონ ბოგლიც მოხვდა, რომელიც The Vanguard Group-ის დამფუძნებელია. ამ ეტაპზე ინვესტორი 5,1 ტრილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის აქტივებს ფლობს. ბოგლი ფინანსებით დაინტერესებული ჯერ კიდევ სკოლის ასაკიდან იყო. დაამთავრა პრინსტონის უნივერსიტეტი, მისი სადიპლომო ნაშრომის სათაური კი ალბათ არცაა გასაკვირი, რომ სწორედ ინვესტიციებსა და ფინანსებს უკავშირდებოდა. მესამე ადგილს კი მთელი მსოფლიოსთვის ცნობილი 87 წლის უორენ ბაფეტი იკავებს. ის კომპანია Berkshire Hathaway-ის სათავეში დგას და მისი აქტივები, რომელიც მის ანგარიშზე ამ ეტაპისთვის ირიცხება 7,2 მილიარდი ამერიკული დოლარია. ბაფეტი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანია, ის ასევე ცნობილია როგორც ერთ-ერთი ყველაზე ქველმოქმედი ინვესტორიც. საცნობია, რომ ბაფეტის ისტორია ბევრისთვის ძალიან ნაცნობი არის, მით უმეტეს ჩვენი მაყურებლებისათვის და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მან პირველი გამოცდა საფონდო ბირჟაზე 11 წლის ასაკში ჩააბარა. ეს ისტორია ბევრისთვის შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი და საინტერესო. ხან ერთ-ერთი საინტერესო დეტალი იყო, როდესაც ამ სტატიას კითხულობდი. უორენ ბაფეტმა კომპანია City Services-გან პირველი აქცია $38 თავის დასთან ერთად სწორედ 11 წლის ასაკში შეიძინა. თავდაპირველი აქციის ფასი 27 ამერიკული დოლარი იყო, შემდეგ ის გაიზარდა $40-მდე, ბაფეტმა აქციები გაყიდა, რათა მოგება $5 გაეზარდა. შეიძლება ითქვას ისიც, რომ ინვესტორის სულ ფორმაშია. 2018 წლის თებერვალში ბაფეტის საინვესტიციო კომპანიამ რამდენიმე მსხვილი შესყიდვაც განახორციელა.
განახორციელეთ ინვესტიცია იმ საქმეში, რომელიც უკეთ იცით. მეორე ადგილს სწორედ ამ ციტატის ავტორი 74 წლის პიტერ ლინჩი იკავებს. საინვესტიციო კომპანია Fidelity Investments-ის მმართველი 2.4 ტრილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის აქტივების მფლობელია. ლინჩმა თავისი პირველი აქციები 19 წლის ასაკში ავიაგადაზიდვების კომპანიისგან Flying Tigers Airlines-ისგან შეიძინა. მან თითო აქციაში $7 გადაიხადა, რომელთა ფასიც ერთ წელიწადში $22-მდე გაიზარდა. ვორენ ბაფეტის მსგავსად ლინჩიც ცნობილია განხორციელებული ქველმოქმედების დიდი რაოდენობით. და ასე დადგა პირველი ადგილის ჯერიც, რომელიც ბილ გროსერგო პიმკოს დამფუძნებლის ანგარიშზე 1.75 ტრილიონი ამერიკული დოლარი ირიცხება. ინვესტორმა თავდაპირველი კაპიტალის მოპოვება ლას-ვეგასში ბლეკჯეკის თამაშისას შეძლო. ის მთავარ აქცენტს ინვესტიციების დივერსიფიკაციაზე აკეთებს. ათეულში ასევე მოხვდნენ ისეთი ინვესტორები, როგორებიც არიან ბენჟამინ გრემი, 275 მილიარდი ამერიკული დოლარით ჰუიკაი ანი, 33.3 მილიარდი ამერიკული დოლარით კარლ აიკანი, 702.1 მილიარდი ამერიკული დოლარით ჩარლზ მანგერი და ერთადერთი ქალბატონი, რომელიც ათეულში მოხვდა, ჯერალდინ ვაისი. საინტერესო ამბავი, როცა ბლეკჯეკით იწყება მოგება, ხშირ შემთხვევაში ასეთი ისტორიები არც თლად ასეთი გაგრძელებით არის ხოლმე, მაგრამ ძალიან წარმატებული ამბავია და დაერწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის საინტერესო იქნება ესეც. მადლობა ანუკას ამ მიმოხილვისათვის. არ ვიცი როგორ გადაიყვანთ ახლა მთელ ამ კაპიტალის მოცულობას დოლარიდან ლარში, მაგრამ თუ მაინც და მაინც ეცდებით, დრო არის რომ სავალუტო მიმოხილვას გავაცნოთ და გავიგოთ დღეს რა ღირს დოლარი. საკმარისი ამ ანუკა ჯოხაძის მიერ დასახელებული 5-ეულიდან, 10-ეულიდან, 20-ეულიდან. უბრალოდ დაინტერესდეს რომელიმე მათგანი საქართველოსიდან მათი კომპანია თვისებრივად უკვე სხვა სიბრტყეში გადაგვიყვანს, ამას დრო უნდა, ამას შრომა უნდა, ამას რეიტინგებში სხვა დონეზე გასვლა უნდა ჩვენი ქვეყნის, რომელთაც ბოლო პერიოდში თავს ვიწონებთ, თუმცა თავის დროზე ეს ამბავი არც მოგწონდა. ამას სტაბილური ქვეყანა უნდა, სტაბილური გარემოთი, სტაბილური სავალუტო ურთიერთობებით და 11 სექტემბრის ვაჭრობის შედეგად დოლარი 2.6 ნიშნულზეა, გამყარდა ევრო, მისი ფასი 3 ლარი და თეთრი გადააჭარბა, ლირა ისევ 40 თეთრი იღირს, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 39 თეთრია. ავტობზეც გეტყვით ბარემ ცოტას და სტატისტიკაზე, რომელიც ჩვენმა გუშინდელმა სტუმარმა ნავთო პროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელმა დაგვიანოსა, მისი ინფორმაციით აგვისტოში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა 7.5 ტონა შეადგინა, ეს 6.5 ტონით მეტია გასული წლის აგვისტოს მაჩვენებელზე. აქედან ბენზინის საწვავის იმპორტი 58.000 ტონა იყო, ხოლო დიზელი 50.000 ტონა. სულ მიმდინარე წლის იანვარ-აგვისტოში თვეების განმავლობაში საქართველოში იმპორტმა 734.000 ტონა შეადგინა, რაც აღემატება 56.000 ტონით წლის ანალოგიურ მაჩვენებელს გასულ პერიოდში. საერთოდ ქვეყნების მიხედვით 2018 წლის პირველი 8 თვის განმავლობაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა მაინც განხორციელდა რუსეთიდან, აი აგერ ხედავთ გრაფიკზე, საუბარია იმპორტზე საქართველოში ცხადია. მეორე ადგილზე გახავთ რუმინეთი, თურქმენეთი მესამე ადგილს იკავებს, აზერბაიჯანი და ბულგარეთი და საბერძნეთი. უფრო დეტალური ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით Forbes-ის ან BMG-ის ვებგვერდზე ნახავთ. ამინდის პროგნოზის დროა. ეს კი ნამდვილად არ შეეშლება ანელა პიეშოს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გიორგი, რა თქმა უნდა, ეს გარემოს ეროვნული სააგენტოს დამსახურებაც არის დაზუსტებული მონაცემები, რომლებსაც ისინი გვაწვდიან და მათივე ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დროგამშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგიერთ რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში სეტყვაც არ გამოირიცხება. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად წვიმასთან ერთად 27 გრადუსია
მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი. ბათუმშიც ანალოგიურად და აქაც წვიმას ველოდებით. ქობულეთში დღის განმავლობაში 1 გრადუსით მეტი 28 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ფოთში, თუმცა ფოთისგან განსხვავებით ქობულეთში წვიმს და ფოთში უნალექო ამინდი იქნება. ქუთაისში 29 გრადუსი იქნება და აქაც არ იწვიმებს. ზუგდიდშიც უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და აქაც 29 გრადუსია მოსალოდნელი, ოზურგეთში კი 30 გრადუსს ვარაუდობენ. ონში 26 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 30, ცხინვალში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 29 გრადუსი იქნება, მარნეულში კი 31. რუსთავშიც 31 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში 28 და დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ბორჯომში უნალექოდ ჩაევლის დღე უმეტესად და 28 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში 22 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა. ახალქალაქში დღის მეორე ნახევრიდან იყოს შესაძლოა მცირე წვიმა, 23 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი 18 გრადუსია ნავარაუდები ხანმოკლე წვიმის ფონზე. თელავში კი შესაძლოა წვიმასთან ერთად 29 გრადუსს მიაღწიოს მხოლოდ ტემპერატურამ. თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე დედაქალაქში, ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარიც იქროლებს, მაგრამ ჯერ მაინც შედარებით თბილი დღეები გვაქვს, 31 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღეს თბილისში. კახეთის ამინდები მოდის, ანა, რა სიტყვები? ამინდები და სეზონია კახეთის, გიორგი მთლიანად. ბატონო? მთლიანად სეზონი არის კახეთის. სეზონია, გამოდის კახეთის, რთველი გახურებულია. ის დროა, რომ აგერ შაბათ-კვირები თვალე დადგება, უქმეებზე დაავალოთ ხელი ბავშვებს, ახლობლებს, მეგობრებს, ჩავიდეთ, მივეხმაროთ ჩვენს მეგობრებს, უფროსებს, უმცროსებს რთველში, ყურძენით შევიძინოთ, სხვა დოვლათი, რომელიც უამრავი არის კახეთში, ჩამოვიდეთ ხელდამშვენებულნი. კარგი, გავიდეთ ახლა მოკლე პაუზაზე. დღეს ძალიან საინტერესო საქმიანი დილა გველის, ახლა ანონსის დრო არის. საქმიანები დილა უთენია დატყვევიან ახლა საქმიანი დილის სპიკერებით და თემებით, რომელსაც ჩვენ უახლოეს 2 საათნახევრის განმავლობაში გავშლით. შემდგომ მცირედი სარეკლამო პაუზა და მალე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. 12 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ თეო ზაქარეიშვილი, თამარ კაიკაციშვილი, ნიკოლოზ ქურდიანი, მიხეილ ხიდურელი, ნინო ზამბახიძე და მისი სტუმრები ვალერი ჩეხერია და ილია კუნჭულია. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ნებურად დაკავებულ მიწაზე საკუთრების უფლების აღიარების რეგულაციები 2027 წლის 1 იანვრამდე იმოქმედებს, ხოლო ამ ვადის გასვლის შემდეგ აღიარების შესაძლებლობა გაუქმდება. ამის შესახებ ასევე მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივით წესით წარსადგენ კანონპროექტთან ნუსხაშია საუბარი, რომელიც პარლამენტმა საშემოდგომო სესიაზე უნდა განიხილოს. აი რა წერია დოკუმენტში დეტალებით თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება. თათია, დილამშვიდობის და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის, დიახ, ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარების პროცესის ამსახველი კანონმდებლობის დახვეწის შესახებ საუბარი ახალ კანონპროექტთან ნუსხაში, რომელიც საშემოდგომო სესიაზე უნდა განიხილოს. დოკუმენტის მიხედვით მიწის ნაკვეთების დიდი ნაწილი კვლავაც მოსახლეობის ფაქტობრივ მფლობელობაში რჩება, თუმცა სათანადო საკანონმდებლო რეგულაციების არარსებობის გამო მიწის რეფორმის ფარგლებშიც მათზე მოსარგებლეთა საკუთრების უფლების რეგისტრაცია ვერ ხდება, რის გამოც უნდა გაფართოვდეს როგორც მართლმზომიერ მფლობელობაში არსებული, ისე თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთების ცნება და გაჩნდეს მოსარგებლისთვის მიწის ნაკვეთების საკუთრებაში გადაცემის ახალი სამართლებრივი საფუძვლები. ამავე დოკუმენტის მიხედვით ცვლილებები თვითნებურად დაკავებულ მიწაზე საკუთრების უფლების აღიარების რეგულაციები 2027 წლის 1 იანვრამდე იმოქმედებს, ხოლო ამ ვადის გასვლის შემდეგ აღიარების შესაძლებლობა გაუქმდება. თუმცა ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ 2027 წლის შემდეგ დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთები მფლობელებს ჩამოერთმევად, ამაზე გუშინ პასუხები ვერ მივიღეთ. როგორც იუსტიციის სამინისტროში განგვიმარტეს, ამ ეტაპზე კონკრეტული ცვლილებები შემუშავებული არ არის. ასევე მთავრობა პარლამენტში წარსადგენს საკანონმდებლო ნუსხაში საუბრობს კომბლის წევრთა საკუთრებისა და მემკვიდრეობის საკითხებთან დაკავშირებით ურთიერთგამომრიცხავი საკანონმდებლო რეგულაციების არარსებობაზე და ამბობს, რომ
იმის გათვალისწინებით, რომ მოქმედი კანონმდებლობით საკომლო წიგნის ჩანაწერი მიწაზე კომლის წევრთა მესაკუთრეთ აღიარების საფუძველია, ხოლო კოლმეურნეობის გაუქმებით კომმა თავისი თავდაპირველი შინაარსით არარსებობას შეწყვეტს ქონება, რომელიც კომს ეკუთვნოდა, კომლის წევრთა ინდივიდუალურ საკუთრებად უნდა ჩაითვალოს და მასზე უნდა გავრცელდეს საკუთრებისა და მემკვიდრეობის საერთო წესები. მოკლედ, თათია, ვიდრე სტუმართან საუბარს ერთად გავაგრძელებთ, ჩემთვის არის საინტერესო, როგორ მიმდინარეობს მიწის რეგისტრაციის პროცესი, მით უფრო რომ იმ ფონზე რომ რეგისტრაციის სახელმწიფო პროექტი 1 ივლისიდან 2019 წლის 1 იანვრამდე გადავარდა. როგორც არაერთხელ აღგვიღვნიშნავს, პროექტის დასაწყისში საქართველოში რეგისტრირებული მიწის წილი დაახლოებით 25% შეადგენდა, ხოლო რამდენი პროცენტის დარეგისტრირება მოხდა უკანასკნელ 2 წლიან პერიოდში, ამ ეტაპზეც უცნობია. დღემდე პროცენტულობის შესახებ უწყება არანაირი ტიპის ინფორმაციას არ ავრცელებს და ასევე უცნობია ისიც, თუ რამდენი ჰექტარი მიწის ფართობის დაკანონება მოხდა. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე შესაძლებელია სარეგისტრაციო განცხადებების რაოდენობის ნახვა, რომლის მიხედვითაც წარმატებულად დასრულებული სარეგისტრაციო განცხადებების რაოდენობა 526,000-ზე მეტია, სხვადასხვა უწყებებში დოკუმენტების მოძიება მიმდინარეობს, თითქმის 57,000 მიწის ნაკვეთზე 25,000-ზე მეტი განცხადება კი მუნიციპალიტეტების მერიებთან არსებული საკუთრების აღიარების კომისიების წარმოებაშია. ყველაზე მეტი მიწის ნაკვეთი დარეგისტრირდა საჩხერეში, ეს არის მთლიანი რაოდენობის 6,4%, შემდგომ მას მოჰყვება ზესტაფონი 5,6%, ხოლო მესამე ადგილზე არის ჭიათურა 5,2%. თბილისში რეგისტრირებული მიწების რაოდენობა შეადგენს საერთო რაოდენობის 1,4%. ამ განგარიშებით კი ბოლოს სამეულს 0,9%-ით იკავებენ ვანიც, საგერის და ნინოწმინდას რაიონები. კარგი, თათია, მადლობა მიმოხილვისთვის, გელი ჩვენთან ახლა სტუდიაში, რომ სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. სტუმარი კი არც მეტი არც ნაკლები თეო ზაქარიაშვილია, იგი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს DI-ის იურისტი გახლავთ. თეო, დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გაქვთ თუ არა, იზიარებთ თუ არა ოპტიმიზმს, რომ ჩვენს ოპტიმიზმს, რომ რაც ჩვენ ამოვიკითხეთ, რომ ამ საშემოდგომო სესიაზევე მოხდება აღნიშნული კანონპროექტის განხილვა, იმიტომ რომ მე რა ინფორმაციას მაქვს, ეს ყველაფერი რამდენიმე გზის გადაიდო. საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს მიმდინარეობს მიწის რეფორმის მესამე ტალღა, ესე ეძახიან, რეფორმა, რომლის მიზანი იყო ამბიციური დაერეგისტრირებინა მთლიანად საქართველოში არსებული მიწები. აღნიშნული რეფორმა თითქმის ბოლოსკენ გავიდა და გადავადდა, ვადა 6 თვით წესით დასრულებული უნდა იყოს და ამ ფონზე დამატებით ცვლილებები კანონში იმ საფუძვლით, რომ ეს უნდა დაეხმაროს მიწის რეგისტრაციის ერთიანად დასრულებას, ვფიქრობ, ცოტა დაგვიანებულია. და ეხლა აგიხსნით რატომ. მიწის რეგისტრაციის ამ ახალი პროექტის ფარგლებში და ახალი კანონის ფარგლებში ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი იყო ის, რომ საჯარო რეესტრი პროაქტიულად მონაწილეობდა. საჯარო რეესტრმა განაცხადა და სახელმწიფომ განაცხადა, რომ მე ვარ ის უწყება, მე ვარ ის სუბიექტი, რომელიც ახლა თქვენ დაგეხმარებათ მათ შორის დოკუმენტების მოძიებაში და მათ შორის მიწის აღიარების კომისიებთან ურთიერთობაში. მე თვითონ გადაუგზავნი მათ დოკუმენტებს და აი ეს იქნება ჩვენ შორის, ანუ იოლად მოვაგვარებ ამ ყველაფერს. თუმცა თავის მხრივ მიწის აღიარების შესახებ კანონმდებლობა, რომელიც გვაქვს, არ გვაძლევს საშუალებას მაგალითად ისეთ მიწებზე იმსჯელოს კომისიამ, სადაც არანაირი დოკუმენტაცია არ გააჩნია მოქალაქეს, შესაბამისად მას მისი დარეგისტრება არ შეუძლია, მაგრამ არის მაგალითად მამა-პაპურის საკუთრება, რომელიც ძალიან ხშირად გვხვდება მაღალმთიან რეგიონებში. რამდენად ხშირია ასეთი შემთხვევები, რომ არანაირი დოკუმენტი არსებობს, არც ოჯახში, ანუ მფლობელობის წარმომადგენლთან და არც იმ არქივებში, რომელიც მათ შორის თუნდაც იმ საბჭოთა პერიოდში დამადასტურებელს, რომელიც საბჭოთა პერიოდის განმავლობაში ბევრ შემთხვევაში განადგურებული იყო, მაგრამ მაინც არის რაღაცა ზოგ შემთხვევაში, ანუ რამდენად დიდი არის მათი წილი და რამდენად შეიძლება ამ საკითხმა პრობლემები შექმნას. ეს ძალიან კარგი შეკითხვაა და რატომ ახლა აგიხსნით, იმიტომ რომ სანამ მიწის რეფორმა დაიწყებოდა და სანამ საერთოდ კერძო საკუთრება გვექნებოდა მიწაზე, ვიცით რომ იყო საბჭოთა კოლექტიური საკუთრება, კოლმეურნეობა, როგორც ვიცით და რაიმე სახის დოკუმენტი არ არსებობდა. მიწა კერძო პირს საკუთრებაში საერთოდ არ ქონდა და შესაბამისად არც უფლებადამდგენი დოკუმენტები არ არსებობდა ბუნებაში. მას შემდეგ რაც დაიწყო რეფორმა და ეს იყო პირველი ეგრეთ წოდებული შევარდნაძის რეფორმა, შევარდნაძის მიწის რეგისტრაციის დოკუმენტები ესე ეძახიან, ეს იყო პირველი 92 წლები, ანუ 90-იანი წლები ესე რომ ვთქვათ, როდესაც სახელმწიფომ გამოხატა კეთილი ნება, მოდით მე მიწებს დაურიგებ
მოქალაქეებს, მაგრამ რეფორმა არ განხორციელდა საქართველოს ყველა რეგიონში. რეფორმა განხორციელდა რაღაც არეალებში და მართლაც დღეს მოქალაქეებს აქვთ ესეთი დოკუმენტები, თუმცა რაც შეეხება მაღალმთიან რეგიონებს, იქ საერთოდ არ განხორციელებულა რეფორმა და აი ამ პირველი ტალღის ფარგლებში მათ არ აქვს დოკუმენტები. ამის შემდეგ კანონმდებლობამ რომ ნახა ეს ხარვეზები თანდათან დაიწყო სხვადასხვა დოკუმენტისთვის ხომ არის შესაძლებლობა და არსებობს თუ არა რესურსი, მინდა დამდასტუროთ, რომ ჩემ გარშემო არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე, სასამართლოსთვის მიმართვის შემთხვევაში, როცა ეგრეთ წოდებული მადასტურებლები, ანუ მეზობლები, ან ის ადამიანები მომიჯნევა მიწის ფლობელები ადასტურებენ ამ მიწის ფლობელობასთან დაკავშირებით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადასტურებენ ფლობელობას, რომ თქვენ წახვედით და რაღაც წლების განმავლობაში სახელმწიფოს მიწას ფლობდით. ეს მიწა სინამდვილეში არის სახელმწიფოსი, საკუთრების უფლება, ანუ მისი განკარგვის უფლება აქვს სახელმწიფოს, მაგრამ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან, ან რაღაც პერიოდიდან, კანონში არის ღრული თარიღები, მინიმუმ რამდენი ხანი უნდა ფლობდეთ. თქვენ ამ მიწას ფლობთ როგორც საკუთარს, ამუშავებთ, მოგყავთ მას პროდუქცია, სოფლის მეურნეობის დანიშნულებით გამოიყენებთ, ან სხვა დანიშნულებით გამოიყენებთ და სწორედ აი ამ თვითნებურად დაკავებთ მიწაზე ფაქტობრივ ბატონობას ადასტურებთ. მაგრამ აქაც არის მთელი რიგი შეზღუდვები. ესეც სახელმწიფოს მხრიდან ეს არ იძლევა ჩვენი სამართლებრივი თქვათ ნორმები მისაძრებლობას, რომ უკვე განკარგვის უფლებით გადაეცეს შემდეგი. დღეს მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ თქვენ მასზე გიდგათ შენობა ნაგებობა. თუ თქვენ მასზე არ გიდგათ შენობა ნაგებობა და ეს არის მაგალითად ბაღი, ან ეს არის მაგალითად სახელმწიფო იტოვებს უფლებას, რომ ის განკარგვაში დაიტოვოს თავად. სახელმწიფოსია. თქვენ აღარ გრჩებათ უფლება, თუნდაც თვითნებურად დაკავებული მოიპოვოთ ეს მიწა. ანუ მე ინტერესებს მინდა რომ გკითხოთ, რამდენად შეესაბამება ის ხარჯი, რაც გაწია სახელმწიფომ ამ პერიოდში მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით. და რა ხარჯი გაწია სახელმწიფომ? მივიღეთ რეგისტრაციის პროცედურები იყო თავიდან უფასო, დღემდე რაღაც კონკრეტული დოკუმენტაციების მოძიება არის. საინტერესო თეო მიგაშენიათ რომ ხარჯი არ არის დათვლილი. საინტერესო ფაქტი, რომ ხარჯი გაწეულია, ჩვენ ვიცით მხოლოდ 17 მილიონი იყო დახარჯული და შემდეგ უკვე ბოლო 3 მილიონი რჩებოდა დასახარჯი, ეს არის აზომვით ნახაზებს. ეს ხარჯი, რომელიც ოფიციალურად გამოქვეყნდა. პარლამენტში განხილვებზეც კი პარლამენტისთვის არ წარუდგენიათ ხარჯთა რიცხვა, რა დაუჯდებოდა ბიუჯეტს ეს პროექტი. ეს მოქალაქისთვის შეიძლება არის უფასო, მაგრამ ვიცით რომ ეს სახელმწიფოსთვის არ არის უფასო, ხო? ჩვენ არაერთხელ მივწერეთ სხვა შორის ბოლო წერილი ახლაც გავაგზავნეთ და ვკითხეთ, რა დაჯდა, რა ტვირთი აწია ბიუჯეტმა, რომ შევაფასოთ ეს ხარჯი გაწეული დაიხარჯა თუ არა სათანადოდ და გვაქვს თუ არა მიზანი პროპორციულად მაინც მიღწეული. სრულად რო არ გვაქვს მიღწეული, ვიცით, ხო? 500.000 რეგისტრაცია, ეს არ არის საკმარისი, 75% დაურეგისტრირებელი მიწების დასარეგისტრირება. 2027 წლამდე გაწერილი ეს ჩავთვალოთ, რომ რეფორმა არის თუ არა კარგი ვადებით შერჩეული, ამ შემთხვევაში 2027 წლამდე, მაშინ როდესაც იგივე იუსტიციის სამინისტროსა გამოცხადებული ჰქონდა მიწების რეგისტრაციასთან დაკავშირებით კონკრეტული თარიღი მოუწია რომ გადაეწია, იმიტომ რომ ბევრმა მაინც ვერ მოასწრო. ხო, აი ეს 2027 წელი სავარაუდოდ არ ეხება მიწის რეფორმის თარიღს, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან აი ესეთი თვითნებური დაკავებული მიწების პატრონებისთვის, ესე რომ ვთქვათ, მიცემული შეღავათი და სახელმწიფო ამბობს, რომ მე აი ამ შეღავათით სარგებლობის უფლებას მოგცემთ 2027 წლამდე. რაც შეეხება რეფორმას, რეფორმის ღრული თარიღი ჩვენ უკვე ვიცით და ეს არის 2019 წლის 1 იანვარი. რეფორმა უნდა დასრულდეს. თუმცა მიზანი რეფორმის, რომ ყველა მიწა დავარეგისტრიროთ, სავარაუდოდ ამ ეტაპისთვის ისევ შეუსრულებელი გრჩება და კიდევ ერთხელ მივდივართ იმ მეორე მხრიდან რომ გადამოვხედოთ ხა სახელმწიფოს გადმოსახედიდან. დღეს არ გვაქვს რეალურად მონაცემები, რა მიწას ფლობს, სად როგორი ტიპის მიწას ფლობს ქვეყანა, ხომ უნდა არსებობდეს აღწერილი და აი როგორ შეიძლებოდა მაშინ განსხვავებული მიდგომით ყოფილიყო ეს გაკეთება. დღევანდელი რეფორმით ჩვენ კიდევ ერთხელ მოვუწოდეთ და წავახალისეთ მოქალაქე, მობრძანდი, დამიწერე განცხადება და მე დავიწყებ რეგისტრაციას. ჩვენ ვეუბნებოდით იუსტიციის სამინისტროს და პარლამენტს ამ სისტემამ უკვე სამჯერ არ იმუშავა. შესაბამისად, უნდა გადავიდეთ იმ სისტემაზე, რითაც მაგალითად პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა უკვე გამოიყენეს და ისარგებლეს. ეს არის სისტემური რეგისტრაცია. სახელმწიფო თავისი ყველა შესაბამისი უწყებით, საჯარო რეესტრის თანამშრომლებით, ნოტარიუსით, ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულებით, ადგილზე მიდის სოფელ, ნაკვეთ და ყველა მიწას არეგისტრირებს. აი, ეს არის ის რეფორმა, რომელიც
ძალიან ამბიციური გეგმა. რისკი, თუნდაც იმის, რომ მოხდეს ისეთი მიწების დარეგისტრირება მოსახლეობაზე, რომელსაც ისინი რეალურად არ ფლობენ. რისკი ამის ყოველთვის არის. გამომდინარე იქედან, რომ დღესდღეობით დოკუმენტს, რომელსაც ენდობა საჯარო რეესტრი, ის მის ნამდვილობას არ ამოწმებს. ამისთვის რჩება ბერკეტის სასამართლო და შეიძლება ყველამ იდაოს იმ საერთო წესებით. თუმცა სისტემა, რომელიც დღეს გვაქვს, აი ესეთი დავების რაოდენობას ზრდის, იმიტომ რომ დღეს გვაქვს პრინციპი, ვინც პირველი მოასწრო, ის არის მართალი საჯარო რეესტრისთვის და მისი რეგისტრაცია სწორი. ჩვენ სახელმწიფოს ვეუბნებით, რომ ამ პრინციპს აქვს ბევრი ხარვეზი, ბევრი დავა. ამიტომ ჯობია თვითონ მიხვიდე ყველა მოქალაქესთან და დამერწმუნეთ სოფელში ყველამ კარგად იცის, ვისი მიწა სად მთავრდება და ვისი სად იწყება. მეზობელი ჩუმად როდესაც მიდის საჯარო რეესტრში, ისე რომ დანარჩენმა არ იცის და მიიტანს ნახას, რომ ჩემი მიწა აქ მდებარეობს, ეს უკვე დავის საფუძველი. სხვათა შორის აი ზუსტად რამდენიმე თვის წინ მქონდა ამ თემასთან შეხება პირადადაც და ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს ასეთი, როცა იყო უფასო აზომით ნახაზები, ეს არ ხდებოდა ადგილზე მოსვლით აზომით, ეს ხდებოდა კომპიუტერულად და თითქმის ყველა შემთხვევაში აბსოლუტურად დარღვეულია საზღვრები, გადმოსულია ერთი ნაკვეთი მეორეს ეკუთრებაში და ძალიან დიდი რაოდენობით სასამართლო დავები და დიდი რაოდენობით პრობლემებია. როგორ უნდა მოხდეს, ანუ რეალურად კანონ პროექტის მთავარი და სასიკეთო მხარეთ მიიჩნეოდა თქვა სასამართლო დავების შემცირება და ასე შემდეგ. თუ მივიღეთ ეს შედეგი და დღეს რა სურათი გვაქვს? კიდევ ერთხელ გეუბნებით, სამწუხაროდ სტატისტიკას არც აქვეყნებენ და არც ესე ინფორმაციის პასუხად არ გვაძლევენ მოთხოვნილი საჯარო ინფორმაციის, თუმცა იმ სიტუაციიდან გამომდინარე, როგორც აქამდე მუშაობდა ეს მედიაცია და რაც ჩვენ თვითონ მონაწილეობდით როგორც მოსარჩელეების წარმომადგენლები პროცესში, დამერწმუნეთ, არავის არ სურს უკვე დარეგისტრირებული თუნდაც 1 მეტრი მიწის დათმობა და ის ფიქრობს, რომ ის არის მართალი, ეს მიწა მას ეკუთვნის. ამიტომ ამას მოყვება მინიმუმ 3 წლიანი სასამართლო დავა, რომელიც არის დამატებითი ფინანსური რესურსი და ჩვენს გადატვირთულ სასამართლოს კიდევ დამატებით ტვირთად აწევს, კი, რომელიც ესე შედის დავები და აი, დღეს მხოლოდ გავხსენით ეს თემა, ჩვენ მივადევნებთ თვალყურს. მადლობა აღნიშნვისთვის, რომ BMG დაინტერესდა ამ თემით. თემა აღნიშნა ესაუბრის დასაწყისში, თეო ზაქარიაშვილი, TI საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს იურისტი. თემას თვალყურს მივადევნებთ, ცხადია, თათია ჩაფიჩაძესთან და BMG-ის გუნდის სხვა წევრებთან ერთად. ახლა მოკლე რეკლამაზე გავიდეთ და მალე დაგიბრუნდებით. თბილისის მერია 308,000 ლარით ვარაზის ხევის ზემო წელის მარჯვენა და მარცხენა ფერდების კვლევას გეგმავს. ესპანური კომპანია გარდენის ცენტრი LNC-ის ფილიალი ვალდებულების არაჯეროვანი შესრულების გამო შავსიაში მოხვდა. თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები შევიდა და ზოგიერთი დაწესებულების ტერიტორიაზე თამბაქოს მოხმარების შეზღუდვა ნაწილობრივ იხსნება. ბიზნესი ახლებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. თბილისის მერია ვარაზის ხევის ზემო წელის მარჯვენა და მარცხენა ფერდების, ანუ ნინო ჟვანიას ქუჩის კვლევის გეგმას აფინანსებს ტენდერის პირობის მიხედვით, რომელიც მუნიციპალიტეტმა გამოაცხადა ხეობის საინჟინრო, გეოლოგიური, ჰიდროლოგიური და ჰიდროგეოლოგიური კვლევების ჩატარება გათვალისწინებული. კვლევითი სამუშაოებისათვის 308,000 ლარია გამოყოფილი. გამარჯვებულმა კომპანიამ კი კვლევების შედეგად ანგარიში უნდა მოამზადოს, რომლითაც ხეობაში ღვარცოფული ნაკადების რისკების შეფასდება გამოვლინდება მეწყერ საშიში უბნებიც. კომპანიამ ასევე უნდა მოამზადოს რეკომენდაციები, რომელიც საფუძვლად დაედება პრევენციული ღონისძიებების გასატარებლად საპროექტო დოკუმენტაციის მომზადებას. ესპანური კომპანია გარდენის ცენტრი LNC-ის ფილიალი შესყიდვების სააგენტოს შავსიაში მოხვდა. მიზეზი ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არაჯეროვანი შესრულება. საუბარია ბათუმის გამწვანების სამსახურთან გაფორმებულ 126,000 ლარიან ხელშეკრულებაზე, რომლის ფარგლებშიც კომპანიამ საქონლის სრულად მიწოდება ვერ უზრუნველყო. კომპანიას ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში ერთი თვის ვადაში შეუძლია. შეპესე გარდენის ცენტრი LNC
ბიზნესისას ფილიალი თბილისის მერის მსხვილი მიმწოდებელიც არის. კომპანიამ ორიოდე თვის წინ 4.600.000 ლარად შეფასებული ტენდერი მოიგო. ამ ტენდერის ფარგლებში კი მან თბილისის მასშტაბით 19 სახეობის 5.900 ერთეული ბუჩქის, 4 სახეობის 1.260 ერთეული სუროსა და 12 სახეობის 2.650-ზე მეტი ხემცენარის დარგვა უნდა უზრუნველყოს. მასვე ევალება მცენარეების მოვლა პატრონობაც. ჰესების ქარის და მზის ელექტროსადგურების მშენებლობაში მომდევნო წლების განმავლობაში 11 მილიარდი დოლარის საინვესტიციო პროექტები განეხილება. სამთავრობო პროგრამის შესრულების ანგარიშია ეს აღნიშნული. ამ ანგარიშის თანახმად ამ დროისათვის ლიცენზირებისა და მშენებლობის ეტაპზე 52 ელექტროსადგურის პროექტია, რომლის სავარაუდო ჯამური დადგმული სიმძლავრეც 1562 მეგავატში ადგენს, ხოლო სავარაუდო საინვესტიციო ღირებულება კი 2 მილიარდ 700 მილიონ დოლარს. კვლევის ეტაპზეა 109 პროექტი, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრეც 3880 მეგავატია. ჯამური სავარაუდო საინვესტიციო ღირებულება კი თითქმის 6 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ეტაპზე იმყოფება 19 ქარის მემორანდუმი და 15 ობიექტი. სავაჭრო ობიექტებში, სადაც სურსათია განლაგებული, თამბაქოს რეალიზაცია იგრძელება. რიგი დაწესებულებების ტერიტორიაზე კი თამბაქოს მოხმარების შეზღუდვა ნაწილობრივ იხსნება. მოწევა მხოლოდ დაწესებულების ხელმძღვანელის მიერ სპეციალურად განსაზღვრულ ადგილას იქნება დასაშვები, თუმცა ასეთი ადგილების რაოდენობა 3-ს არ უნდა აჭარბებდეს, ფართობი კი 20 კვადრატულს. მოქმედი კანონით ამ ტერიტორიებზე მოწევა აკრძალული იყო. კანონპროექტის ავტორი და ინიციატორი საქართველოს პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტია. ამავე კანონში შესული კიდევ ერთი ცვლილების მიხედვით სიგარაბარების მოწყობაზე ნებართვას ფინანსთა სამინისტროს ნაცვლად შემოსავლების სამსახური გასცემს. კანონპროექტის ავტორი და ინიციატორი აქაც ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტი რჩება. თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში არსებული განმარტებითი ბარათის მიხედვით ნებადართული იქნება სათამაშო აპარატების სალონში მოწევა. როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარათში წერია, საგამონაკლისო წესში მოექცევა სათამაშო აპარატების სალონი, რომლის მოწყობის ნებართვისათვისაც დადგენილია სანებართვო მოსაკრებლის განაკვეთი არანაკლებ 200.000 ლარის ოდენობით. სააგენტო აწარმოეს საქართველოში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტზე 1700 ბიზნეს იდეა შესული. სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ წელს საგრანტო კონკურსში მონაწილეთა განსაკუთრებული აქტიურობა შეენიშნება. მიხეილ ხიდურელის თქმით, 21 სექტემბრიდან სააგენტო იმ მეწარმეთა ბიზნეს გეგმების მიღებასაც დაიწყებს, რომელთაც უკვე არსებული ბიზნესის გაფართოებას სურთ. პროექტის ფარგლებში ბენეფიციარების დაფინანსების მაქსიმალური მოცულობა იქნება 15.000 ლარის ნაცვლად 20.000 ლარი. როგორც მოსალოდნელი იყო გამოხმაურება და მოლოდინი ძალიან დიდი იყო და 17.300-მდე განაცხადი არის ბიზნეს იდეაზე შემოსული, თუმცა ჩვენ უკვე 21 სექტემბრიდან ვიწყებთ ბიზნეს გეგმების მიღებას, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ უკვე მონაწილეობას მიიღებენ დამატებით ის ადამიანები, ვინც არსებულ ბიზნესს აფართოებენ. შესაბამისად, ეს რიცხვი რა თქმა უნდა გაიზრდება და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ძალიან მალე ვიხილავთ კიდევ ძალიან ბევრ ქართულ პროდუქტს და ქართულ სერვისს საქართველოში. ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ელზა ჯგერენაიას განცხადებით, სამინისტროში UGBC-ის ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც უწყებაში მიგრაციის საკითხების დასარეგულირებლად სტრუქტურული ერთეულის შექმნას ითვალისწინებდა, მსჯელობა და კომუნიკაცია ბიზნესთან აქტიურად მიმდინარეობს. ბიზნეს საბჭომ ეს ინიციატივა ინვესტორთა საბჭოს ფარგლებშიც დააყენა, რათა ევროკავშირში ქართველი მოქალაქეების დროებით ლეგალურად დასაქმების საკითხი გააქტიურებულიყო. ელზა ჯგერენაია BMG-სთან საუბარში განმარტავს, რომ ინვესტორთა საბჭოსთან ამჟამადაც მიმდინარეობს აქტიური კომუნიკაცია და რეკომენდაციების მოსმენა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს სტრუქტურული ერთეული, რომელიც მიგრაციის საკითხებზე რეაგირებას მოახდენს. მისივე განმარტებით საბჭოს წევრები შრომითი მიგრაციის საზღვრების გაფართოების და კვალიფიციური უცხოური შრომითი ძალის მიღების მზაობას გამოთქვამენ. ქობულეთში 2.7 კილომეტრიანი ბულვარი უნდა მოეწყოს. საქმის კურსთან ქობულეთის გამგებელი ამბობს, რომ ტენდერი უკვე გამოცხადებულია და თვის ბოლოს გამარჯვებული კომპანიაც ეცოდინებათ, რომელიც პირველ ეტაპზე 850 მეტრიან მონაკვეთს მოაწყობს. მირიან ქათამაძე იმასაც ამბობს, რომ სავალ ნაწილთან ერთად გამწვანებების და ველობილიკების მოწყობაც არის დაგეგმილი და აღნიშნავს, რომ 4 ახალი სასტუმროს მშენებლობაც იგეგმება, რომელიც ქობულეთის ტერიტორიაზე უკვე დაწყებულია. აი, რაც შეეხება დელფინარიუმის მშენებლობას,
ქათამაძის ინფორმაციით, ეს ჯერ მხოლოდ იდეის დონეზეა და ოფიციალური პროცედურები ამასთან დაკავშირებით დაწყებული არ არის. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია კი საყოფაცხოვრებო სექტორისათვის ბუნებრივი გაზის ტარიფის გადახედვაზე მუშაობს. არის თუ არა მოსახლეობისათვის გაზის გაძვირების საფუძველი? ამ კითხვას პასუხს კომისია კონკრეტული გადაწყვეტილებისას საბოლოოდ გასცემს. იმის გათვალისწინებით კი, რომ კომერციული სექტორებისათვის დედაქალაქში ბუნებრივი გაზი 16 სექტემბრიდან დაახლოებით 5 თეთრით გაძვირდება, ამ კითხვის ლეგიტიმურობა არსებობს. საქმიანი დილა კი დაინტერესდა შესაძლოა თუ არა გაზის ტარიფი მოსახლეობის ვისაც გაიზარდოს. იმისთვის რომ ერთი ქვაბი მაკარონი მოუხარშო, რომლისთვისაც დაახლოებით 15 წუთი მჭირდება, დღის მონაცემებით 1 კუბური მეტრის ბუნებრივი აირის მოხმარებისთვის 46,153 თეთრი მეხარჯება. გამიძვირდება თუ არა მაკარონის მოხარშვა? პროგნოზები სახარბიელო ნამდვილად არ არის. ეროვნული ბანკის დღევანდელი მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 59 თეთრი ღირს. ბუნებრივი გაზის მიწოდების ფასი დღეს მოქმედ სამომხმარებლო ტარიფში კი ამერიკულ დოლარშია განსაზღვრული. იქიდან გამომდინარე, რომ კომერციული სექტორისთვის დედაქალაქში ბუნებრივი გაზი 16 სექტემბრიდან დაახლოებით 5 თეთრით გაძვირდება, BMG დაინტერესდა აგვისტოდან ლარის გაცვლითი კურსის მერყეობის ფონზე. შესაძლოა თუ არა გაზის ტარიფი მოსახლეობისთვისაც გაიზარდოს. ენერგეტიკოს გია არაბიძის პროგნოზით, მარეგულირებელ კომისიას გაზის სამომხმარებლო ტარიფის გაძვირება დღევანდელთან შედარებით ლარის კიდევ 5 თეთრით გაუფასურების პირობებში მოუწევს. ვფიქრობ, რომ თუ ლარი და დოლარ შორის კურსი, რომელიც დღეს არის 2-დან 5-დან, 2-დან 6-მდე იცურეებს, ეს არ მოახდენს თბოელექტროსადგურების ტარიფზე სერიოზულ გავლენას, თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხვა კომპონენტებმა არ იმუშავა. ვინაიდან ტარიფი ჩვენ დახშარშან 2 და 5-ზე გავიანგარიჩეთ, სადღაც 2 და 65-ზე უკვე შეიძლება აქ ფიქრი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ აქ უკვე მერე კორექცია არ შეიტანეთ, თვითონ ენერგოკომპანიებს შეექმნებათ პრობლემა და უკვე დაიწყება მათი ფუნქციონირებისათვის პრობლემების შექმნა. ამიტომ ვფიქრობ, რომ 2 და 65-მდე, 2 და 6 იქნება ყველაზე კარგი ვარიანტი. 2 და 65-მდე თუ მიახსოვს, სემექს მოუწევს უკვე დაფიქრდეს ენერგოკომპანიების ტარიფთან დაკავშირებით. როგორც BMG-სთან საუბრისას სემეკის ტარიფებისა და ეკონომიკური ანალიზის დეპარტამენტის დირექტორი კივი სანიკიძე განმარტავს, გაზის ახალ ტარიფში ის კურსი იქნება ჩადებული, რაც სემეკის მიერ გადაწყვეტილების მომენტისთვის იქნება დაფიქსირებული. მხოლოდ ლარის გაცვლითი კურსის ცვლილებიდან გამომდინარე, დღეს არსებული რეალობიდან გამომდინარე, ეს არსებითი არ უნდა იყოს გამომდინარე იქიდან, როგორც გითხარით, რომ 2 და 5-ია დღეს მოქმედ ტარიფში გათვალისწინებული, თუმცა უნდა დაველოდოთ სატარიფო განაცხადის სრული ანალიზის დასრულებას, რომელიც უკვე მოგცემს იმ სურათს, თუ რომელმა კომპონენტმა შეიძლება იმოქმედოს როგორც ზრდისგან, ასევე შემცირებისგან. სემექს ყაზტრანსგაზ თბილისსა და სოკარ-ჯორჯია გაზის სატარიფო განცხადების განხილვისთვის 180 დღიანი ვადა აქვს. შესაბამისად, კომისია ახალ ტარიფს მიმდინარე წლის დეკემბერში დაადგენს და ის ძალაში 2019 წელს შევა. ამაზე გადაწყვეტილებას დავალდებით, თუმცა ისევ ცოტა უკან ვინაცვლებთ, რომელიც ტურისტულ სეზონს ეხება, მაგრამ არცფლად გასული სეზონი არის. აჭარაში ჯერ არ დასრულებულა პერიოდი, როცა ტურისტები აქტიურად სარგებლობენ ამ არაჩვეულებრივი დღეებით. 2018 წლის ტენდენციებზე და გარკვეულ შედეგებზე საუბარი ალბათ მაინც უკვე შესაძლებელია, ვიდრე დაზუსტებული მონაცემები გვექნება ჩვენს და აჭარის მთავრობასაც. საუბარს თამარ კაიკაციშვილთან ვაპირებთ, რომელიც Skype-ით ბათუმიდან შემოგვიერთდება. მით უმეტეს, ფაქტობრივად 2 დღის წინ ერთგვარი შედეგების შეჯამება და განხილვა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელთან ტურიზმის დეპარტამენტს უკვე ჰქონდა. თორნიკე რიჟვაძესთან შეხვედრაზე აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტში მორიგი სამუშაო შეხვედრის ფარგლებში, როგორც მედიისთვის არის ცნობილი, 2018 წლის ზაფხულის ტურისტული სეზონი შეფასდა და არსებული გამოწვევებიც განიხილეს. მივესალმებით ჩვენ სტუმარს, თამარ კაიკაციშვილი, აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ თამარ, მადლობა იმისათვის, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ხაზზე. მოდით დავიწყოთ იმ შეფასებით, რომელიც დეპარტამენტმა გააკეთა, როგორი იყო გასული ტურისტული საზაფხულო სეზონი აჭარაში.
მოგესალმებით ანა, მივესალმებ მაყურებელს. სეზონი ძალიან კარგი იყო. თუკი ჩვენ ავიღებთ 8 თვის მონაცემს, ეს გახლავთ 2018 წლის 8 თვის მონაცემი, ანალოგიურ პერიოდთან 2017-ისა, ნახავთ რომ თითქმის 23%-იანი მატება გვაქვს საერთაშორისო ვიზიტორებისა. მემხედველობაში მაქვს მხოლოდ ჩვენი ადმინისტრაციული საზღვრების კვეთა, ეს გახლავთ სარფის საბაჟო გამშვები პუნქტი, აეროპორტი და ასევე ჩვენი ასე ვთქვათ მესამე ადმინისტრაციული საზღვარი. შესაბამისად, ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი და იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ უკვე 2018 წლის ბოლოს ჩვენ უფრო მეტი საერთაშორისო ვიზიტორი გვეყოლება. თუკი ციფრებში გადავიტანთ ამ მონაცემს, ნახავთ, რომ შარშან 2017 წლის მთელი წლის განმავლობაში ჩვენ გვყავდა 1,600,000 საერთაშორისო ვიზიტორი, ხოლო ეხლა 8 თვის მონაცემით გვყავს 1,400,000. თქვენც ხედავთ უკვე როგორი დინამიკა არის ტურისტების. ტურიზმში საქართველოს რო არ უჭირს და მით უმეტეს ტურისტების რაოდენობაში, ამას მთელი ქვეყნის სტატისტიკაც ადასტურებს, თუმცა ამავე შეხვედრაზე, როგორც მედია გვამცნობს, იყო გარკვეულ გამოწვევებზეც საუბარი, შეეხება კომპლექსურ ცვლილებებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მაყურებელიც ინფორმირებულია იმ სიახლეებზე, რომელსაც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ახორციელებს და ზოგადად აჭარის მთავრობა დივერსიფიცირების ნაწილში, როცა ზემო აჭარასთან დაკავშირებით გააქტიურდა გარკვეული პროექტები და ტურები, გიდების გადამზადება მოხდა და ასე შემდეგ. რა კომპლექსურ ცვლილებებს გეგმავთ თქვენ? რასთან დაკავშირებით დაინახეთ ყველაზე მეტი გამოწვევა და ხარვეზი, რომელიც შესაძლოა მომავალში გამოსწორების შემთხვევაში კიდევ უფრო უკეთესად წარმოჩენის შესაძლებლობას გაძლევდეთ? როგორც იცით, ჩვენ პოზიციონერებას უკვე ვახდენთ არა როგორც ზაფხულის სეზონის კურორტი, არამედ 4-ვე სეზონისთვისაც ვართ მიმზიდველები და იცით ალბათ, რომ აჭარის მთიანეთს არანაკლები პოტენციალი აქვს ვიდრე აჭარის ზღვისპირს. შესაბამისად, აი ამ მიმართულებით გეგმავთ მთელ რიგ ღონისძიებებს, ეს გახლავთ ინფრასტრუქტურული საკითხები. პირველ რიგში არის მოსაგვარებელი ინფრასტრუქტურა, რომ შემდგომ აი ამ ინფრასტრუქტურას უკვე მიყვეს ტურისტების მზარდი რაოდენობა აჭარის მაღალმთიანეთში. გზებს, რომელიც მაღალმთიან აჭარაში ცოტა რთული აშკარად კომპონენტია. კი ბატონო, ეს გახლავთ რთული კომპონენტი, მაგრამ მაყურებელმა და თქვენც ალბათ უკვე იცით, რომ ხულოზარზმის მონაკვეთის მიმართულებით გზა ინტენსიურად იგება. ამას გარდა კურორტ გოდერძიზე არის ძალიან ესეთი ინტენსიური სამშენებლო სამუშაოები, ინფრასტრუქტურა ეწყობა და ეს გახლავთ ერთ-ერთი კარგი კურორტი, რომელიც იქნება პირველი, რომელიც გენერალური გეგმის მიხედვით განაშენიანდება. ეს ნიშნავს, რომ აქ იქნება ყველაფერი ისე, რომ ტურისტმა თავი იგრძნოს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ისეთ კურორტზე, როგორც ჩვენ ვიცით, რომ არის უცხოეთში. შესაბამისად, ამ მიმართულებითაც ახალი ტურისტული მარშრუტების გაყვანა, მათი მარკირება, მათი ინფრასტრუქტურის მოწყობაც არის ერთ-ერთი გამოწვევა და ჩვენ აქ მიმართულებითაც ძალიან ბევრს მუშაობთ. აი 5 ახალი ტურისტული მარშრუტი მოეწყო მაღალმთიანი აჭარის მიმართულებით და აი თუ კი ავიღებთ ჩვენ მონაცემს, ისევ განმეორდები 2016-17 წლებში ხულოს მიმართულებით თითქმის 100%-იანი მატება იყო აი ამ მარშრუტებზე ტურისტების, ხოლო ქედის მარშრუტზე უკვე 204% ქონდა მატება. დინამიკა შენარჩუნებულია და უკვე ჩვენ წლის ბოლოს დავთვლით შედეგებს და იმედი მაქვს, რომ ეს ციფრები ქალბატონ თამა, როცა ინფრასტრუქტურაზე საუბრობთ, იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ უკვე გქონდეთ შეხვედრა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელთან, როგორ ფიქრობთ, აჭარა თავისი ბიუჯეტით მოახერხებს, რომ ინფრასტრუქტურის ნაწილში გარკვეული თქვათ ფინანსური ხარჯი გაწიოს თუ დაჭირდება ცენტრალურ მთავრობასთან რაიმე ფორმით კომუნიკაცია ან დახმარების თხოვნა და დაახლოებით რა ვადებში შეიძლება გაიწეროს გეგმა, რომლის საჭიროებაზეც ახლა ვსაუბრობთ? მე როგორც ვიცი, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო ამის შესახებ და აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ინტენსიურ მოლაპარაკებებს აწარმოებენ ცენტრალურ მთავრობასთან. რა თქმა უნდა, ეს გახლავთ ძალიან დიდი სამუშაო, ამას სჭირდება ძალიან დიდი ფინანსები და ცენტრალური მთავრობის დახმარების გარეშე ალბათ რეგიონს გაუჭირდება. თუმცა ადგილობრივი ბიუჯეტის ასე ვთქვათ განკარგვისად
თვისაც ჩვენ მზადა ვართ, რომ ის რაც გვაქვს დავხარჯოთ გონივრულად და ყველაფერი იყოს ისე, რომ ტურისტი იყოს კმაყოფილი და ამას გარდა ტურისტი რახან კმაყოფილი იქნება, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ამ ტურისტების შემოდინების შედეგად ფინანსურ სარგებელს ღებულობენ ტურიზმიდან, აი ამათი სერვისებიც, ამათი ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურაც მოწესრიგდება და ყველა ერთად აჭარის მოსახლეობაც, საქართველოს მოსახლეობაც ტურიზმიდან უფრო მეტ შემოსავალს მიიღებს. თამარ, დილამშვიდობის ძვირფასო, ესე იგი, მე მაინტერესებს სასტუმრო ველმონტთან დაკავშირებული თემა. ზაფხულში ყველა თვალყურს ადევნებდა ყოფილი სასტუმრო ლეოგრანთან დაკავშირებით აჭარის ადმინისტრაციის პრინციპულ პოზიციას. საქმე სასამართლო განხილვამდე მე როგორც ხვდები, არც მივიდა და ამ ეტაპისთვის ნებადართულია, რომ სასტუმრო ველმონტმა იმუშაოს კაზინოს მასშტაბით და 5 სართული თუ არ ვცდები არის ოპერირებადი. რა სტატუსი აქვს დღეს ამ ობიექტს და ძალიან მოკლედ ველმონტთან დაკავშირების გარდა თუ შეიძლება როგორ მიდის სხვა ობიექტების რევიზია შესაბამისი უწყებების მიერ? კარგი შეკითხვა, გიორგი, მადლობა. მოგეხსენება, მთელი საქართველო ადევნებდა ველმონტთან დაკავშირებულ პერიპეტიებს. როგორც იცით, სასტუმრო უკვე გახსნილია, ოღონდ ეს იყო შეთანხმების ნაწილი, ოღონდ სასტუმრო გახსნილია რამდენიმე სართული, სადაც გამოასწორეს ის დარღვევები, რა დარღვევებზეც იყო საუბარი და რის გამოც იქნა სასტუმროს ფუნქციონირება შეჩერებული. ამ მიმართულებით სახელმწიფო ძალიან პრინციპული იყო და აპირებს, რომ ასე გააგრძელოს. ველმონტს 5 სართული აქვს გახსნილი, უკვე დაიწყეს ოპერირება და როგორც გვპირდებიან, დანარჩენი სართულებიც რამდენიმე დღეში იქნება მოგვარებული. ის საკითხები, უსაფრთხოების ყვამლის საწინააღმდეგო ცეცხლსამეფრების საკითხები, რაც მათ ჰქონდათ და რაც კრიტიკული შეუსაბამობის კატეგორიაში გადიოდა, ექნებათ გამოსწორებული. შესაბამისად, უკვე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური მათ დართავს ნებას, რომ მთლიანად სასტუმრო გაიხსნას და ფუნქციონირება მთელი ესე ვთქვათ, თავისი ინფრასტრუქტურით განაახლოს. ამას გარდა სხვა ობიექტებიც საინტერესოა გისმენთ. სხვა ობიექტებიც გახლავთ უკვე რევიზიის ქვეშ, როგორც ჩემთვის არის ცნობილი 100-მდე ობიექტი გადამოწმდა, ამათგან 37 არის დაჯარიმებული, მათ აქვთ კონკრეტული ვადა მიცემული, ეს არის კანონიდან გამომდინარე. და თუ კი იქნება მსგავსი ტიპის დარღვევა, თუ კი იქნება უგულებელყოფა იმ რეკომენდაციების, რომელსაც გასცემს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, გარწმუნებთ, რომ იგივე ბედიელის ყველა მათგანს. თუმცა, ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით, ყველა მუშაობს იმისათვის, რომ ის ხარვეზები, რაც მათ დაუფიქსირდათ, დროულად იქნას გამოსწორებული. სახელმწიფო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ მიმართულებით იქნება ძალიან პრინციპული და ჩვენთვის უსაფრთხოება როგორც ტურისტის, ასევე იქ დასაქმებული ადამიანებისა არის ყველაზე უპირველესი. მე იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო სტრუქტურები, ყველა შესაბამისი უწყებები, მათ შორის ცხადია თქვენს, გააგრძელებთ იმ მუდმივ მონიტორინგს, ეს ის დისკრეცია, რომელიც ცალსახად სახელმწიფოს მხარეს არის და არც ერთ შემთხვევაში არ მოხდება იმ პრინციპული პოზიციიდან, იმ ხარისხიდან გადასვლა, რაც ბოლო პერიოდში დაფიქსირდა. მადლობა თამარ კაიკაციშვილს, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით საკმაოდ ხშირად აჭარის თემებს. იგი თამარი აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე გახლავთ. ეხლა ამინდის პროგნოზი, რომელიც დარწმუნებული ვარ თამარსაც და ყველა მის კოლეგას, ვინც აჭარაში აპირებს თუ უკვე არის იმყოფება და აინტერესებს, შედარებით გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი გელით. შემდგომ გვექნება სალომე მეცხვარიშვილის, ჩვენი რეპორტიორის ძალიან საინტერესო ჩართვა და ასევე დაელოდეთ გზაშია უკვე და სულ რამდენიმე წუთში შემოგვერდება ალექსი პეტრიაშვილი, ბუკა პეტრიაშვილი უბრუნდება თავის მშობლიურ ეთერს და ალაგს, მიუხედავად იმისა, რომ ორშაბათს უკვე მისი არჩეულებრივი ბლოგი Forbes-ზე დაიდო. კარგი, გავიდეთ ამინდის გრძელვადიან პროგნოზზე, დადგმით სადაგი დღეებით და გეუდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ფიჩმა აგვისტოს მონაცემებით საქართველოს საკრედიტო რეიტინგი BB- პოზიტიური პერსპექტივით შენარჩუნდა, შეგვინარჩუნა ეს მონაცემები რამდენიმე კვირის წინ მთავრობამ გაგვიზიარა. თავად ამ რეიტინგის შემქმნელი ორგანიზაციის წარმომადგენლები დღეს უკვე თბილისში საკმაოდ დიდ კონფერენციას მართავენ, რომელზეც ტრადიციულად ბიზნეს ლიდერებთან და ექსპერტებთან ერთად ქართული ბაზრის შესახებ მოსაზრებებს, გამოცდილებასა და გამოწვევების შეფასებებს გაგვიზიარებენ. სალომე მეცხვარიშვილი დავაანონსეთ კიდეც ესწრება BMG-დან ამ კონფერენციას, რომელიც მის დაწყებამდე უკვე პირდაპირ ეთერში გვერდება. სალომე მთელ დღეს ამ ძალიან საინტერესო ღონისძიებას მიუძღვნის. მე მას მივესალმები და წარმატებულ პრემიერას უსურვებ ამ სეზონის საქმიან დილაში. სალომე, გისმენთ ყურადღებით. დილა მშვიდობისა, რა თქმა უნდა ვიწყებ დილა საქმიანად და ადრიანად, რაც მთავარია. გიორგი, როგორც ჩვენ აღნიშნე, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-ის მიერ ორგანიზებული ყოველწლიური კონფერენცია, რომელზეც რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი იქნება განხილული, მათ შორის, რა თქმა უნდა, საკითხი იქნება ერთ-ერთი მთავარი საქართველოს მაკროეკონომიკური მიმოხილვა, რომელიც, როგორც აღნიშნე, რამდენიმე კვირის წინ გამოაქვეყნა და საქართველოსთვის BB- პოზიტიურ შედეგი დააფიქსირა, ასე ვთქვათ, საქართველოს და შეინარჩუნა ეს რეიტინგი. ასევე განსახილველ საკითხებს შორის იქნება საქართველოს ბანკების, საბანკო სექტორის მიმოხილვა და რა თქმა უნდა, ბონდების ბაზრის მიმოხილვა, მისი განვითარების პერსპექტივები. აქ უკვე იკრიბებიან დილიდან ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე კერძო კომპანიების წარმომადგენლები, რომლებიც რამდენიმე წუთში უკვე დაიწყებენ მსჯელობას ზემოთ ჩამოთვლილ საკითხებზე. ჩვენ ახლა ჩვენს გვერდში იმყოფება საქართველოს საფონდო ბირჟის ხელმძღვანელი ბატონ გიორგი ფარეშიშვილი, რომელიც არის ასევე ერთ-ერთი გამომცვლელი და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება და გვეტყვის, რა საკითხებზე გააკეთებს აქცენტს მის გამოსვლაში და რაზე ისაუბრებს. ბატონ გიორგი, მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ უპირველეს ყოვლისა ჩართვისთვის. რა იქნება თქვენი გამოსვლის ძირითადი აქცენტები? ჩვენ გამოსვლაში გავამახვილებთ ყურადღებას საქართველოში კორპორატიული ობლიგაციების ბაზრის დღევანდელ მდგომარეობასა და განვითარების პერსპექტივებზე. ჩვენ გვქონდა საკმაოდ დიდი პროგრესი შარშანდელი კონფერენციის შემდეგ, ანუ ბოლო 1 წლის განმავლობაში 13-მდე ახალი ობლიგაცია გამოვიდა ბაზარზე. გვახარებს ის, რომ ობლიგაციებს უშვებენ არა მარტო საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები, არამედ ადგილობრივი კერძო კომპანიები. სულ ბოლო, ასე ვთქვათ, ობლიგაცია, რომელიც ბირჟაზე იქნა დაშვებული, ეს არის ნიკორა ტრეიდის ობლიგაცია. მანამდე იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის ობლიგაცია, მანამდე იყო საქართველოს ლიზინგის კომპანიის ობლიგაცია. ერთი სიტყვით ეს ბაზარი საკმაოდ დინამიურად ვითარდება და ჩვენ ვისაუბრებთ დღეს სწორედ ამ ბაზრის განვითარების პერსპექტივებზე, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და ასე შემდეგ. ჩვენ ასევე ვაპირებთ გავამახვილოთ ყურადღება იმ მნიშვნელოვან მოვლენაზე, რომელიც გუშინ წინ მოხდა საერთაშორისო ცენტრალურმა დეპოზიტარმა Clearstream-მა საქართველოს კორპორატიული ობლიგაციები პირველად თავის ისტორიაში დაუშვა თავის სისტემაში. მოკლედ რო ახსნათ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, ფაქტიურად ამ დღიდან, ანუ ორშაბათიდან, სოფლიოს ნებისმიერ ინვესტორს, სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან თავისუფლად შეიძლება ქართული ობლიგაციების ყიდვა ჩვენს ბაზარზე, საქართველოს საფონდო ბირჟაზე და მათი დაჭერა და შენახვა Clearstream-ის მეშვეობით. აქამდე ამის შესაძლებლობა არ იყო, რაც იყო ძალიან დიდი შემაფერხებელი ფაქტორი საქართველოს კორპორატიული ობლიგაციების ბაზრის განვითარებისთვის. თქვენ ახსენეთ შემაფერხებელი ფაქტორები და საინტერესოა, რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც ხელს უშლის დღეს საქართველოს საფონდო ბირჟის განვითარებას? საფონდო ბირჟის განვითარებას ხელს უშლის ბოდიში პირველ რიგში ბაზრის სიმცირე, დაუხვეწავი რეგულაციები, ბევრი კანონი უბრალოდ არ არსებობს, მაგალითად საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონი არ არსებობს, ტრასტების შესახებ კანონი არ არსებობს და ასე შემდეგ. ასევე ზოგადად ის რისკები, რომლებიც ჩვენს რეგიონს ახასიათებს. მოგეხსენებათ, რომ თურქეთში არ არის მარტივი ვითარება, რუსეთშიც არ არის მარტივი ვითარება ამ კუთხით და საქართველოს
საქართველოს ყოველთვის განეხინება ამ რეგიონალურ კონტექსტში. ეს არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც ჩვენ გვახასიათებს. ცოტა უფრო გლობალური საკითხები ჩამოთვალეთ, რა შეგიძლიათ, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ხელისუფლებამ გარდა იმისა, რომ შექმნას შესაბამისი საკანონმდებლო სივრცე იმისთვის, რომ მოხდეს განვითარება საფონდო ბიუჯეტში. ჩვენი აზრით ხელისუფლებას შეუძლია იმ ნაბიჯების გარდა, რაც თქვენ ახსენეთ, გადადგას ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამისთვის, ეს არის მსხვილი სახელმწიფო კომპანიების აქციების გამოტანა საქართველოს საფონდო ბირჟაზე. იგულისხმება ისეთი დიდი კომპანიები, როგორიც არის საქართველოს რკინიგზა, საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია, საქართველოს ელექტროსისტემა. ეს არის ცნობადი დიდი კომპანიები და მათი აქციების ბირჟაზე გამოსვლის შემთხვევაში ეს დამატებით ბიზნესს მისცემს როგორც ადგილობრივ ინვესტორებს, ასევე საერთაშორისო ინვესტორებს, რომლებსაც ძალიან დიდი სურვილი აქვთ, რომ საქართველოში შეიძინონ კარგი საინტერესო კომპანიები, უბრალოდ ესეთი კომპანიები უბრალოდ არ არსებობს. თუმცა ვიცით, რომ დაანონსებულია ქართლის ქარის ელექტროსადგურის გამოტანა საფონდო ბირჟაზე, ბოლო ინფორმაცია რა შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ამ საკითხზე, როდის უნდა ველოდოთ? დიახ, ქართლის ქარის ელექტროსადგურის პრივატიზაცია საფონდო ბირჟის მეშვეობით იყო დაანონსებული მთავრობის მიერ. ჩვენი ინფორმაციით ჯერჯერობით ეს პროცესი არის შეჩერებული. არ ვიცით, ასე ვთქვათ, ბოლომდე ეს დროებით არის თუ შეჩერდა ისე, რომ ასე ვთქვათ, აღარ განხორციელდება. ბოლო ასე ვთქვათ ინფორმაცია ჩვენ ეს აგვაქვს. კი ბატონო, და კიდევ ერთი შეკითხვა უნდა დაგისვათ, როგორც ვიცით, საქართველოს საფონდო ბირჟას ტოვებენ ემიტენტები, რა არის ამის მიზეზი, თქვენი ინფორმაციით, რა შეიძლება უკავშირდებოდეს და რამდენ კომპანიაზეა საუბარი? საქართველოს საფონდო ბირჟას ტოვებენ ეგრეთ წოდებული მეორე ეშელონის ემიტენტები, ანუ ეს არიან კომპანიები, რომლებიც ტექნიკურად ბირჟაზე ივაჭრებოდნენ, მაგრამ რეალურად თუ შევხედავთ სტატისტიკას, მათი აქციებით ვაჭრობა თითქმის არ მიმდინარეობდა, ან შეიძლებოდა გარიგება დადებულიყო მაგალითად წელიწადში ერთხელ, ან ორ წელიწადში ერთხელ. ეს არის კომპანიები, რომლებიც ფინანსურად არ არიან ძლიერები, ინვესტორების ინტერესი მათ მიმართ არის ძალიან დაბალი. მათ ყავთ სულ რამდენიმე აქციონერი, ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ რეალურად ისინი სააქციო საზოგადოებები თავის შინაარსით არც არიან პრინციპში და შესაბამისად ისინი ვერ ხედავენ რაიმე განსაკუთრებულ ღირებულებას იმაში, რომ საფონდო ბირჟაზე იყვნენ დალისტულები. ამას დაემატა ბოლო საკანონმდებლო ცვლილება, რომლითაც ასეთ კომპანიებს მოეთხოვებათ ძვირადღირებული აუდიტის ჩატარება. სწორედ აი ამ ბოლო ფაქტორმა იქონია გადამწყვეტი გავლენა, იმიტომ რომ ასეთმა კომპანიებმა გადაწყვიტეს, რომ მათ ურჩევნიათ, რომ გავიდნენ ბირჟიდან და აღარ გადაიხადონ თანხა ძვირადღირებულ აუდიტში, ვიდრე დარჩნენ და თქვათ ეს ხარჯები გაიღონ. ეს იყო მთავარი თქვათ ბიძგი, ბოლო ბიძგი, რამაც თქვათ ამ კომპანიებს უბიძგა იმისკენ, რომ გასულიყვნენ ბირჟიდან. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას უსურვებ საქართველოს საფონდო ბირჟას. თქვენ აღარ მოგაცდენთ, შეგიძლიათ დაესწროთ ფიჩის ყოველწლიურ კონფერენციას. მე კი გეტყვით, რომ ჩვენ აქ ვრჩებით ადგილზე და დღის განმავლობაში მოგაწვით ინფორმაციას, თუ რა საკითხების განხილვა მოხდება და მოგაწვით, რა თქმა უნდა, საინტერესო არგუმენტებს და პოზიციებს, როგორც კერძო სექტორის, ასევე ხელისუფლების წარმომადგენლებისას. სალომე მეცხვარიშვილი მომნატრებია პირდაპირ ეთერში, მას წარმატებულ დღეს უსურვებს, საკმაოდ საინტერესო თემა აქვს. მოსწავლებელი საქმის კურსში ჩაგაყენებით ფიჩის დღევანდელ ღონისძიებაზე. არც გიორგი ფარესიშვილს მოვაკლებთ ყურადღებას შემდეგი თემების განმავლობაში. გადავდივართ უკვე უშინდელიდან მოყოლებულ და ანონსებულ თემაზე. მე მგონი ორშაბათიდანაც ვაანონსებთ ამ ამბავს. ალექსი პეტრიაშვილის უბრუნდება უკვე მშობლიურ ერთეს. მართალია ბლოგმა დაასწრო და სწორად საქმიანი დილას და ქალების ნარატივის მაყურებელს ანონსი კიდევაც წარუდგინეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ. სოფლიო როგორც ასეთი ჩვენთვისაც შემოინახავდა ძალიან საინტერესო მარგალიტებს. სულ რამდენიმე წამში ლუკა პეტრიაშვილი თანაძამყვანის ამპლუაში. ოდნავ მაინც ჩემი მუსიკალური შესაძლებლობები რომ იწყობდეს ხელს განსაკუთრებით დილიდან ალბათ რაღაცა ყირამალათი დავიწყებდი ან რაღაცა მიაზდია სამიძის რომელიმე სხვა კომპოზიციით, მაგრამ ბუკა ბოლო-ბოლო ეს სოფლიო თავდაყირა ხვდება ამ ახალ სატელევიზიო სეზონზე თავის ადგილზე არის თუ სოფლიო როგორც ასეთი შენი შეფასებით დილამშვიდობის როგორ დაისვენე? მივესალმები მაყურებელს, მიხარია დაბრუნება, მომენატრა მეც სტუდიოს, მეც გამიშთა უკვე ეს რაღაცა სატელევიზიო
შეგრძნებები ესე ვთქვათ და ძალიან მიხარია ნამდვილად საინტერესო სეზონი გველის, საინტერესო თვეები გველის წინ, საინტერესო საფხულის ბოლოს აგვისტოს არ იყო ესეთი ვთქვათ, მაინც მოწყენილი. აგვისტოური ნამდვილად, თუმცა რა თქმა უნდა ეს როგორც ჩემს სეზონის გამხსნელ ბლოგშიც აღნიშნე, მაინც განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში იყო ცეკვინგ დიპლომასი მოქცეული, რა თქმა უნდა, იყო ცეკვები, რომელსაც ყურადღება მიიპყრო როგორც დიდი ბრიტანეთის პრემიერის სამხრეთ აფრიკაში, ისე ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრის მის საკუთარ ქორწილში. ამის შესახებ შეუძლია ჩვენს მაყურებელს, მსმენელს გაეცნოს ჩვენს ბლოგში Forbes-ისთვის, რომელიც Forbes-ზე ქვეყნდება. ცეკვიდან ნელ-ნელა უკვე ხალხი გადადის სერიოზულ საქმეებზე, რა თქმა უნდა, წლევანდელი წელი არ შეეძლო სხვანაირად, რა თქმა უნდა, არ გაეხსნა რუსეთის ფედერაციას თუ არა დაეჭირა ეცემა საკუთარი ბავშვები, ესე ვთქვათ, 9 სექტემბერს ეს პროტესტი, რომელიც გამოხატული არის პენსიის რეფორმასთან დაკავშირებით, საბოლოო ჯამში დაგვირგვინდა 60-ზე მეტ ქალაქში 1000-ზე მეტი ადამიანის დაპატიმრებით, მათ შორის დააყავეს ჩვენი კოლეგები, ჟურნალისტები, დააყავეს პატარა ბავშვები, მცირეწლოვანები. ეს არის ორი სახე რეალურად, ანუ ერთი სახის ორი განზომილება, ბავშვების დაპატიმრება, ცემატყება და ყველაზე დიდი რუსეთის ისტორიაში, დამოუკიდებელი რუსეთის ისტორიაში ყველაზე დიდი უკაცრავად სამხედრო ცნები, რომელიც დაიწყო ვოსტოკი 2018 ეს არის 300,000 რუსი სამხედრო მოსამსახურის მონაწილეობით, არის ათეულათასობით ტანკის, ათასობით თვითმფრინავის მონაწილეობით, რაც ყველაზე ყურადსაღები და მნიშვნელოვანია, რომ ამ ერთობლივ ცნებში მონაწილეობს ჩინეთის შეიარაღებული ძალები, სახალხო განმანათთავისუფლებელი არმიის შენაერთი, შედარებით მობრძალებულად, რა თქმა უნდა, ჩინეთისთვისაც და რუსეთისთვისაც სულ რაღაც 3,000 კაცით არის წარმოდგენილი, მაგრამ ვლადივოსტოკში ამ გახსნაზე ჩავიდა უბრალოდ ეკონომიკურ ფორუმზე, მაგრამ გახსნისთვის ასევე ჩავიდა ჩინეთის პრეზიდენტი პირველი პირი, რომელიც განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს ამ ურთიერთობებს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მიმართული არის განსაკუთრებული მღელვარების გამოსაწევად მსოფლიო პოლიტიკის დედაქალაქში, მე მაინც ესე ვიტყოდი, ვაშინგტონში, სადაც ჯერ კიდევ აქტიურად განიხილება ჩინეთისთვის ახალი სავაჭრო ტარიფების შემოღება, რომელიც უკვე უნდა შეეხოს 560 მილიარდი დოლარის საქონელს და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმა. ჩინელები საფრთხილებენ ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ იქნება საპასუხო რეაგირება აუცილებლად, თუმცა მე უნდა ვთქვა და აღვნიშნო, რომ ამ სატარიფო პოლიტიკას კონკრეტული შედეგები გარკვეულწილად ზაფხულის განმავლობაში უკვე ჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც, ჩინეთთან მიმართებაშიც კონკრეტულად, ჩინეთის ვალუტის შერყევად, ჩინეთის ეკონომიკის რხევებიც გარკვეულწილად განაპირობა, შეთანხმებამდე ვერ მიდიან ჩინეთი და ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ რუსეთით და მისი, ესე ვთქვათ, შეიარაღებული, ესე ვთქვათ, ძალის და ძალოვანების დემონსტრირების მოხდენაზე აქცენტით, რა თქმა უნდა, ეს არ არის მთავარი ავანსცენა, მთავარი ესე ვთქვათ, ბატალიები ახლა შეიძლება იყოს სულ რამდენიმე დღეში, შეიძლება რამდენიმე საათშიც, მაგრამ იმედია, რომ ეს არ მოხდება, განვითარდეს სირიაში, იდლიბის რეგიონის მიმართულებით. იდლიბი არის ეხლა ყველაზე ცხელი წერტილი ალბათ დედამიწაზე, იქ არის ადგილობრივი 4 მილიონი, 3-დან 4 მილიონამდე მოსახლე, არის 70-80,000
მებრძოლი სხვადასხვა ესე ვთქვათ დაჯგუფების არიან ზომიერი ოპოზიციის წარმომადგენლებიც არიან ასევე ალ-ქაიდასთან აფილირებული საკმაოდ გამოცდილი და შეიარაღებული და მსხვილი შენაერთის მქონე დაჯგუფების მებრძოლები რომლებიც ძალიან დიდ წინააღმდეგობას გაუწევენ იციან რა ეს ბაშარ ალ-ასადის რეჟიმმა და პუტინის რეჟიმმა შესაბამისად არ გადადიან ჯერ სახმელეთო ოპერაციაზე და ამიტომ საჰაერო დაბომბებს ახორციელებენ, რამაც შეიძლება მართლაც რეალურად დიდი ჰუმანიტარული კატასტროფა გამოიწვიოს. უკვე ორჯერ შედგა ბოლო კვირის განმავლობაში გაეროს უშიშროების საბჭოს თომა. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი მაყურებლებმა მინდა იცოდენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და საფრანგეთი აფრთხილებენ პირდაპირ რუსეთს, აფრთხილებენ ასადის რეჟიმს, რომ თუ კი იქნება გამოყენებული საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ ქლორი, გამოყენებული იქნება ქიმიური იარაღი, გაცილებით უფრო მძაფრი და გაცილებით უფრო ძლიერი რეაგირება იქნება, ვიდრე იყო ორ წინა შემთხვევაში, 2017 წლის აპრილში და 2018 წლის აპრილში. ჯეიმს მეტისმა არც დაადასტურა და არც უარყო, რომ სამხედრო რეაგირებისთვის კონკრეტული მზადება მიმდინარეობს ამერიკის თავდაცვის მდივანმა, მაგრამ მან თქვა, რომ ეს არ არის ტიპის პიროვნება, რომელიც წინასწარ აანონსებს თავის მოქმედებებს და თავის გეგმებს, მაგრამ ასევე აღნიშნა, რომ წინა გამაფრთხილებელი დარტყმის შედეგად 17% ასადის რეჟიმის საჰაერო თავდაცვის ესე ვთქვათ შეიარაღების განადგურებული იქნა. ეს იქნება კიდევ უფრო ძიმე და კიდევ უფრო სერიოზული დარტყმა. აქ არის ორი ძალიან დიდი მოთამაშე რეგიონული თვალსაზრისით ჩართული, ეს არის ირანი, რომელიც ცდილობს, რომ პოზიციები გაიმაგროს რეალურად რეგიონში და რა თქმა უნდა ისრაელი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ არ დაუშვას ირანის ეს პოზიციების გამაგრება, იქამდეც კი მიდის საქმე, რომ ისრაელი თავის ტერიტორიიდან სირიის მიმართულებით პერიოდულად ბომბავს იმ პოზიციებს, სადაც არის განლაგებული ირანის შეიარაღებული ძალები. აქ არის, ესე ვთქვათ, რუსეთის მცდელობა, რომ წარმოჩინდეს აი იმავე ტიპის, იმავე წონის, იმავე მასშტაბის მოთამაშედ, როგორიც არის თქვა ამერიკის შეერთებული შტატები და როგორიც არის ჩინეთი, რომ ის ალაგებს სიტუაციას ამ რეგიონში, ის არის ჩართული, წარუმატებელი იყო თეირანში სამხრივი სამიტი თურქეთის პრეზიდენტის, ირანის მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტის და რუსეთის პრეზიდენტის მონაწილეობით, ვერ შეთანხმდნენ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმზე, გადაწყვეტილი აქვს რუსეთს, სირიას და გადაწყვეტილების თანამონაწილე არის ირანიც, რომ ძალისმიერი მეთოდით მოხდეს იდლიბის რეგიონის ცენტრალური ხელისუფლების, ეგრეთ წოდებული ცენტრალური ხელისუფლების რეჟიმის, ანუ პუტინის და ირანის, ესე ვთქვათ, კონტროლის ქვეშ მოხვედრა. აქ არის თურქეთის როლი ძალიან მნიშვნელოვანი. თურქეთს აქვს თავისი ინტერესები, რა თქმა უნდა, ერთი მათგანი ეხება ქურთული შეიარაღებული დაჯგუფებების შეზღუდვას, მაგრამ ასევე მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ესე ვთქვათ, შეკავება სირიის ტერიტორიაზე, უკვე 4 მილიონი დევნილი ყავს მიღებული თავის ტერიტორიაზე, მაღალი საფრთხე არის იმისა, თუ ერთი ამდენი არა უახლოეს პერიოდში 1 მილიონამდე ასევე იყოს დამატებული. მიგრანტების პრობლემა არ არის მხოლოდ თურქეთის პრობლემა, მიგრანტების პრობლემა არის ევროკავშირის პრობლემა. ევროკავშირი დღეს რამდენიმე საათში მიმართავს, ასე ვთქვათ, ევროკომისიის პრეზიდენტი ჟან-კლოდ იუნკერი ყოველწლიური მიმართვით State of Union მიმართავს ევროპარლამენტარებს. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი თემა იქნება მიგრაციის პრობლემა, ისევე როგორც მომავალ კვირას დაგეგმილ არაფორმალურ სამიტზე, რომელიც გაიმართება ავსტრიის
უმშვენიერეს ქალაქში ზალცბურგში, მოცარტის მშობლიური ქალაქი არის. რთულია იმ ვითარებაში და გარემოში ისე წავე პრობლემებზე საუბარი, როგორიც არის მიგრანტები, მაგრამ მიგრანტები არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, თუ ყველაზე მწვავე პრობლემა არა დღესდღეობით დემოკრატიული თანამეგობრობის წინაშე დამდგარი. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ მიგრანტების პრობლემასთან მიმართებაში, მიგრანტებთან დამოკიდებულების თვალსაზრისით ზოგადად ადამიანის უფლებების, დემოკრატიის შეფერხებიდან გამომდინარე გამოწვეული პრობლემების გამო დღეს არის ასევე უპრეცედენტო, ესე ვთქვათ, განხილვა ევროპარლამენტში უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ორბანის ქმედებებთან დაკავშირებით. ევროკავშირი მსჯელობს ეგრეთ წოდებული მეშვიდე მუხლის ამოქმედების თაობაზე, რომელიც გარკვეულწილად გულისხმობს არ მინდა ესე პირდაპირ სანქციები დავარქვა, მაგრამ განსხვავებული დამოკიდებულების შემოღებას უნგრეთთან მიმართებაში. უნგრეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძვირფასი ქვეყანა ევროკავშირისთვის, მისი ხელმძღვანელობაც მართავს, ასე ვთქვათ, ამ პოპულისტურ ტალღაზე და მიგრანტების მწვავე პრობლემაზე, ესე ვთქვათ, არის შენარჩუნებული ხელისუფლებაში, თუმცა იქ ადგილობრივი ესე ვთქვათ, პოლიტიკური ძალები და მოქალაქეები ძალიან აქტიურად საუბრობენ კორუფციაზე და ასე შემდეგ. მიგრაციის პრობლემა იყო მწვავე და აქტუალური კვირას შვედეთში გამართულ არჩევნებზეც ვერ გაიხარეს და არ გაიხარეს ულტრამემარჯვენეებმა და პოპულისტებმა. საკმაოდ მაჩვენებელი აიღეს სხვათა შორის 18%, თუმცა მოლოდინი ჰქონდათ რომ აიღებდნენ 28%-ს და მემარცხენეებმა, ცენტრისტულმა მემარცხენე ძალებმა, სოციალ-დემოკრატებმა შეძლეს შენარჩუნება ორ კვირაში პარლამენტის თავმჯდომარე უნდა აირჩიონ და ალბათ ყველა წინასწარი მონაცემებით შეინარჩუნებენ პრემიერ-მინისტრის პორტფელს და შეინარჩუნებენ მთავრობის ესე ვთქვათ, ჩამოყალიბების უპირატესობას. თუმცა ეს არის რეალურად პრობლემა, რომელიც მემარჯვენე განწყობების, ულტრამემარჯვენე და პოპულისტური განწყობების, ესე ვთქვათ, წინაშე ასევე დგას არა მხოლოდ ევროპა, ასევე არის ძალიან აქტუალური, იცით თქვენ კარგად და ძალიან მნიშვნელოვანი წვავეა ეს საკითხი ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. და რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, ყველა ადასტურებს ამას ყოველ შემთხვევაში. მე ამ ხნის კაცი ვარ და ამდენი მაქვს დიპლომატიაში დრო დახარჯული, მაგრამ ჩემი კოლეგები, ჩემი მეგობრები ყველა ერთხმად და ერთმნიშვნელოვნად აცხადებს და თვითონ ამერიკელი პოლიტიკოსებიც, რომ ამ სიმწვავის შუალედური არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებს არ ახსოვს. შუალედური არჩევნები გაიმართება 6 ნოემბერს მიმდინარე წლის და ამ არჩევნებზე რა თქმა უნდა გადაწყდება ძალიან მნიშვნელოვანი რამ. უნდა აირჩიონ ესე ვთქვათ მთლიანად კონგრესი და უნდა აირჩიონ სენატის 1/3. კონგრესთან მიმართებაში არის აქტიური საუბარი, რომ შესაძლებელია, ოღონდ ვერავინ ვერ ამბობს ვერანაირად, ვერავით არ პროგრესს და არც ურჩევ არავის ამის გაკეთება, ძალიან მწვავე ბრძოლა მიდის იქ. შესაძლებელია, რომ კონგრესს, ესე ვთქვათ, დაეპატრონოს დემოკრატები, სენატი ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა დემოკრატები ენთუზიაზმით ახსავსი არიან, იმიტომ რომ ბოლო კვლევების მიხედვით, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკა არის ძალიან მაღალ დონეზე, ძალიან სერიოზულ აღმასვლაზე და აქციების ბირჟა, stock market-ი არის რაკეტაში არის მართლა და კოსმოსში მიდის, მიუხედავად ამისა, კვლევების მიხედვით მოწონების მაჩვენებელი, დონალდ ტრამპის მოწონების მაჩვენებელი არის საკმაოდ დაბალი. იქ იცით, რომ ცხელი თემები, იმაზე შეიძლება საათობით ისაუბროს, მაგრამ ამერიკული მედია საუბრობს ამაზე.
გამოვიდა ვუდვორდის ჟურნალისტ ვუდვორდის წიგნი შიში დონალდ ტრამპი თეთრ სახშია ამ სახელწოდებით მე-6-ჯერ დაამატეს უკვე ტირაჟი და ჩვენ გამომცემლებს უსურვებდი რამე ესეც მოსახვია მილიონიანი დამატებები მიდის ესე თქვა ამ წიგნების გამოცემის და იყო ასევე ანონიმური ოფედი რომ მე ვარ შიგნიდან თეთრი სახლიდან წინააღმდეგობის მოძრაობ ნიუ-იორკ ტაიმსში მოძრაობის წევრი და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რომ ქვეყანა არ გადავიდეს ლიანდაგებით და წინა საარჩევნო კამპანია ესე ვთქვათ ძალიან გახურებულია ესე ვთქვათ ზოგი ჭირი მარგებელია შეიძლება არ მიესადაგებოდეს მაგრამ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაში ღვინის მასთან ერთად თუმად გადაიღეს ესე ვთქვათ ტვიტერებით ბრძოლის და ერთმანეთის შემკობის ესე ვთქვათ ტექნოლოგიები არ ვიცი შეიძლება ეს ჩვენი გარეთ დანერგვის ესე ჩვენი ერთ-ერთი გზა და მეთოდი იყოს თუმცა აღიარებენ ამერიკაში რომ ასეთი ცხარეც ურთიერთდაპირისპირება სამ დრომდე არ ყოფილა და კანდიდატები ესე საკმაოდ ცხარეთ ეკამათებიან ერთმანეთს უბოლოს გამომდინარე ამ არჩევნების მნიშვნელობიდან პრეზიდენტი ობამა და ვიცე-პრეზიდენტი ბაიდენი არიან ჩართული დემოკრატების მხრიდან და ჯორჯ ბუში უმცროსი ასევე რომელიც გასულიყო პოლიტიკიდან და არ არის მაინც და მაინც დონალდ ტრამპის მხარდამჭერიც შეიძლება ესე ითქვას ესე ვთქვათ ფანდრაიზინგის თანხების მოზიდვის მიმართულებით არის ჩართული, ანუ დახურულ კარს მიღმა იქნება ჩართული, ასე რომ სიცხელით რომელი არჩევნები უფრო ცხარე და ცხელი იქნება ჩვენი საპრეზიდენტო თუ ამერიკის შუალედური, ამას გვაჩვენებს მოვლენების განვითარება. მოკლედ მინდა კითხო EPRC-ის და მაკეინის ინსტიტუტის ღონისძიებაზე, რომელსაც მეორე დღეა, Forbes-ის და BMG-ის სახელით ესწრები. ნიშნულობაზე ზოგადად კონფერენციის და დღეს შენ მინდა ისაუბრო ადამიანებზე, ორგანიზატორებზე, რომელზეც მე ყოველ წუთს საუბრობ და არ უშვებ შანს ხელიდან, რომლებიც ყოველ წელს და წელიწადში რამდენჯერმე გვაძლევენ საშუალებას ესეთ საინტერესო სპიკერებს, მოდერატორებს და მენტორებს ზოგადად ვეზიაროთ. ესე იგი, თუ სექტემბერში სეზონში დაბრუნება უნდა გაგიხარდეს ადამიანს და თუ საგარეო პოლიტიკის თემაში შემოbrunება და ინტერესის გაღვიძება უნდა შეძლო ადამიანმა ამის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი, თუ ყველაზე მაგარი არა, ხელშემწყობი ნამდვილად არის EPRC მაკეინის ინსტიტუტთან თანამშრომლობით ნინო ევგენიძე არ შემიძლია რომ განსაკუთრებულად არ გამოუყო ნამდვილად, იმიტომ რომ ყოველგვარი ზედმეტი ხმაურის აჟიოტაჟის გარეშე ყოველ სექტემბერს მეოთხე წელია უკვე საქართველოში იკრიბებიან ასე ვთქვათ საგარეო საქმეთა მინისტრები, პრეზიდენტები, წამყვანი ანალისტები, ანალიტიკოსები, არაანალისტები, ასევე ჩამოდიან დიპლომატები, რომლებსაც ჩვენი ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი ელჩები, რომლებიც მოღვაწეობენ სხვადასხვა ინსტიტუტებში და ხმიანდება ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები. პირველი დღიდან შემიძლია სამი უმნიშვნელოვანესი გზავნილი და ამით დავაგვირგვინო. გენერალ ლეიტენანტ ბენ ჰოჯესის განცხადებით, რომელიც საქართველოს დიდი მეგობარია, მისი განცხადებით საქართველოს უნდა მიიღონ ნატოში, ვინაიდან საქართველოს ნატოში გაწევრიანებით შავი ზღვა ყისიერად გახდება კიდევ უფრო მეტად მშვიდი, კიდევ უფრო მეტად უსაფრთხო და არც ერთ შემთხვევაში არ იქნება ის რაღაცა დაძაბულობის კერა, რუსეთის ფედერაცია ვერ წავა ნატოს წინააღმდეგ, ეს გამორიცხულია. ეს ერთი, მეორე ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ასევე დიდი ბრიტანეთის საქართველოს ელჩისგან ჯასტინ მაკენზი სმითმა თავის გამოსვლა დაასრულა იმით, რომ საქართველოს ყავს
სოფლიო რაგბიში ყველაზე მაგარი შერკინება შიში ზარს ცემს მთელ სოფლიოს არაგბო ნაკრებებს, როდესაც საქართველო დგება შერკინებაში და მას აქვს დიდი სურვილი და ეს სხვათა შორის მე გახმიან და კიდეს არაერთხელ სხვა გამომსვლელების მოწოდებებშიც რომ საქართველო იყოს ისეთივე ძლიერი და ისეთივე ერთიანი თავის პრობლემებთან განკლავებაში, როგორიც არის მისი შერკინება რაგბიში და ჩემი ჩვენი მეგობარი ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრის ლინას ლინკევიჩუსის ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლა იყო, ძალიან საინტერესო და ცოცხალი როგორც ყოველთვის. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ როდესაც საუბრობენ რუსეთი როგორც ზესახელმწიფო, როგორც სუპერპაუერი, მე ამას არასდროს არ ვეთანხმები, ეს არ არის სუპერპაუერი, ეს არის სუპერ პრობლემა. დააგვირგვინა, გადავალ მაინც მეოთხეზე, დააგვირგვინა ეს ჯონ ტეფტმა, საქართველოში ყოფილმა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა, რომელმაც თქვა, რომ რუსეთი ცნობს მხოლოდ ძალას. როდესაც სირიაში ვაგნერის სამხედრო კერძო, ეგრეთ წოდებული კერძო სამხედრო კომპანიის მიერ დაქირავებული მკვლელების გააქტიურება იყო ამერიკის შეერთებული შტატების კონტინგენტის მიმართულებით, როდესაც 300-დან 400 კაცამდე ემსხვერპლა რუსული მხრიდან ამ ოპერაციას რუსებმა მიიღეს გზავნილი, რომ მიიღებენ კიდევ უფრო მეც და კიდევ უფრო მწარეთ, მას მერე ისინი გაცილებით უკეთესად იქცევიან, ამიტომაც ეს არის ყველას გზავნილი, რომ ბუკა მადლობა წარმატებები დღევანდელ კონფერენციაზეც. იმედია კიდე გაგვიზიარებთ და აუცილებლად ამ ამბავს. ეხლა კი პირდაპირ ეთერში დღეს კორექცია განიცადა მთავრობის ხდომის დღის წესრიგმა. თავთ პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის საინფორმაციო ტრადიციული ბრიფინგი იმართება სახელმწიფო კანცელარიაში. ჩვენ მის პროლოგის ნაწილს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მოხმარება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში არასრულწლოვანთან თანდასწრებით სასწავლო დაწესებულებების სიახლოვეს, სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს, ამავე დროს ეს რეგულაცია შეეხება საჯარო მოხელეებს, პედაგოგებს, ექიმებს და სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებს. მოზარდების მარიხუანას მოხმარების მავნე ზეგავლენისგან დაისჯება ამავე დროს ის ადამიანები, რომლებიც შეეცდებიან, რომ მოახდინონ ამ იდეის პოპულარიზაცია 21 წლამდე პირებში. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ გამკაცდება პასუხისმგებლობა ამავე დროს მოხმარების პოპულარიზაციის და რეკლამირებისთვის. შეგახსენებთ, რომ მარიხუანა რჩება, მისი გასაღება კვლავ სისხლის სამართლის დანაშაულად და ის არის დასჯადი. რაც შეეხება კანაფის მოყვანას და წარმოებას სამედიცინო მიზნით ექსპორტზე გასატანად, ეს არის რეგულაციის ის ნაწილი, რომელიც ამავე დროს იქნება მკაცრად რეგლამენტირებული, რათა მაქსიმალურად თავიდან იქნას აცილებული ქაოტური და კანონსაწინააღმდეგო პროცესი. მინდა შევეხო ამავე დროს იმ სტატისტიკას, რომელიც გამოაქვეყნა საქმიანმა, მოგეხსენებათ, რომ გვაქვს დადებითი ტენდენციები პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიმართულებით. 2018 წლის მეორე კვარტალში ინვესტიციების მოცულობამ მიაღწია თითქმის 390 მილიონ ამერიკულ დოლარს, რაც წინა წელთან შედარებით არის 9.5%-ით მეტი. ასევე გაიზარდა რეინვესტირების მაჩვენებელი და შეადგინა თითქმის 180 მილიონი დოლარი. ეს ციფრები კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ჩვენ ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით ძალიან ეფექტურ ნაბიჯებს ვდგავთ, თუ გავითვალისწინებთ ჩვენ გარკვეულ ტურბულენტობას, ეკონომიკურ ტურბულენტობას რეგიონში ზოგადად, კიდევ უფრო დასაფასებელია ის, რომ ინვესტორებს აქვთ ასეთი მზარდი წმენა იმისთვის, რომ ჩვენი ეკონომიკა კიდევ უფრო გაიზრდება და გაიზრდება ძალიან მნიშვნელოვანი სექტორების მიმართულებით. აქვე მინდა შევეხო ასევე იმ სტატისტიკას, რომელიც უკავშირდება მშენებლობის სექტორს. იცით, რომ ამ ნაწილში ჩვენ გვაქვს გარკვეული შემცირება და შესაბამისად ჩვენ დაეგმილი გვაქვს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რომ მშენებლობის სექტორში იქნას მოზიდული დამატებით ინვესტიციები.
სასიხარულოა, რომ გაზრდილია ინვესტიციები ზოგადად რეალურ სექტორში, ვინაიდან სწორედ ეს არის ის სექტორი, სადაც ჩვენ გვაქვს ახალი სამუშაო ადგილების შექმნის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. ჩვენ აქტიურად მუშაობთ საინვესტიციო და ბიზნეს გარემოს კიდევ უფრო გაუმჯობესებისათვის, ეკონომიკური სტრუქტურული გაჯანსაღებისა და კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის ზრდის მიმართულებით. Makroekonomikuri სტაბილურობა, ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური რეფორმები, მათ შორის საგადასახადო რეფორმები, რომელიც ეხება მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობას, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებთან და საგარეო ეკონომიკური კავშირების გაძლიერებასთან ერთად კიდევ უფრო შეუწყობს ხელს, რომ ჩვენი ქვეყანა გავხადოთ უფრო მეტად მიმზიდველი ინვესტიციებისთვის. ასევე მინდა გამოვეხმაურო სტატისტიკას, რომელიც გამოქვეყნდა ტურიზმთან დაკავშირებით. 2018 წლის აგვისტოს მონაცემებით საქართველოში თითქმის 1.300.000 საერთაშორისო მოგზაური ჩამოვიდა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს აღემატება თითქმის 10%-ით. ზოგადად თუ ავიღებთ 6 თვეს თითქმის 12%-ით არის გაზრდილი ვიზიტორების რაოდენობა და მოგეხსენებათ, რომ საქართველოს შევიდა იმ ტოპ 5 ქვეყანაში, სადაც ტურიზმი იზრდება ყველაზე სწრაფად. ეს ნიშნავს, რომ ის პოლიტიკა, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ ტურიზმის მიმართულებით, არის ეფექტური, მაგრამ ჩვენ აქ გვჭირდება დამატებითი სტიმულები, ჩვენ გვჭირდება ამ სექტორში მეტი კაპიტალიზაცია და თქვენ როგორც მოგეხსენებათ, წინა მთავრობის ხდომაზე ჩვენ გამოვიტანეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომლის მიხედვითაც ჩვენ შევძლებთ მაგალითად უკრაინასთან ID ბარათებით მოგზაურობას და შესაბამისად ტურისტების მიღებას და ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი, რომელიც შეიძლება განვაზოგადოთ ჩვენ სხვა სახელმწიფოებთან მიმართებაშიც და ამ საკითხებზე მუშაობთ ძალიან აქტიურად. მოგეხსენებათ, გვაქვს სიახლე საბაჟო კოდექსთან დაკავშირებით. 2 დღის წინ ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა ახალი საბაჟო კოდექსის პრეზენტაცია. მე განვაცხადე პარლამენტში, ეს არის ვალდებულება პოლიტიკური, რომელიც ჩვენ ავიღეთ, რომ საქართველოს ექნება ისეთი საბაჟო კოდექსი, რომელიც პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც დღეს აქვს ჩვენ ქვეყანას. ეს იქნება ევროპული სტანდარტების საბაჟო კოდექსი, რომელიც რამდენიმე თვის შემდეგ შევა ძალაში. მნიშვნელოვნად გამარტივდება ისეთი საბაჟო პროცედურები, როგორიც არის სასაზღვრო ფორმალობები, ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორი, რეექსპორტის პროცედურების მაქსიმალურად გამარტივება, იმპორტის გადასახადის დაბრუნება, პროცედურის ფლობელის დეფინიციის შემოტანა, დეკლარირების ძალიან მარტივი ელექტრონული ფორმის იმპლემენტაცია და ბევრი სხვა. ამავე დროს შენარჩუნდება ყველა მიღწევა, რომელიც საგადასახადო და საბაჟო ვალდებულების ერთიან ადმინისტრირებას უკავშირდება. მათ შორის ერთიან სახაზინო კოდს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისთვის, რომ ჩვენ ახალი ციფრული სერვისები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. ციფრული საბაჟოს იდეა არის სწორედ ის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომელსაც ფინანსთა სამინისტრო ახორციელებს. ეს არის ძალიან ამბიციური პროექტი, მინდა ყველა შეგახსენოთ და საქართველოს არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ შეიძლება ითქვას აღმოსავლეთ ევროპაშიც კი იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, ვინც გააკეთებს ამ ახალი თაობის ციფრული საბაჟოს იდეის იმპლემენტაციას. აქვე მინდა ყველა შეგახსენოთ, რომ ჩვენ მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ საბაჟო კოდექსის, ისევე როგორც საგადასახადო კოდექსის განხილვა მოხდება ღია პლატფორმის რეჟიმში. შესაბამისად მე მოვუწოდებ ჩვენს მეწარმეებს, მოვუწოდებ ექსპერტებს და ზოგადად საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც ეხება ეს უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, გქონდეს რაც შეიძლება აქტიური ჩართულობა, ჩვენ ერთად უნდა შევქმნათ ისეთი საბაჟო კოდექსი, რომელიც ჩვენს ეკონომიკას გახდის კიდევ უფრო კონკურენტუნარიანს. ჩვენს მაკროეკონომიკის პოლიტიკაში ლარიზაციის იდეას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი და შესაბამისად ჩვენ დღეს მთავრობის ხდომაზე განვიხილავთ ახალ ინიციატივას. საკრედიტო საფინანსო პროდუქტი ბიზნეს მედია საქართველოს სოციალურ ქსელში იქნება ეს YouTube, Facebook თუ ნებისმიერი თქვენთვის ხელმისაწვდომი, თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ და ყურადღებით მოусმინოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს მამუკა ბახტაძეს, რომელიც ტრადიციული ბრიფინგით წარსდგა საზოგადოების წინაშე. მედია ადგილზე არის და მთავრობის ხდომის წინ აკეთებს მოსახლეობის ინფორმირებას სხვადასხვა თემებზე.
ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს შეეხო. ამ ყველაფერს ცხადია ჩვენ BMG შემდგომ ეთერებში გავშლით, დრო არ ითმენს საიმისოდ, რომ წარვადგინოთ ჩვენი შემდეგი სტუმრები, რომელიც სულ რამდენიმე წუთში იქნებიან საქმიანი დილის ეთერში. ნიკა ქურდიანი და მიხეილ ხიდურელი ემზადებიან ძალიან საინტერესო თემით. თქვენთან ეს ყველაფერი მცირედი სარეკლამო პაუზის შემდეგ მოხდება. შებექნიან ბიზნეს დაჯილდოება 2018 განაცხადების მიღება დაიწყება და კონკურსი ოფიციალურად გახსნილად გამოცხადდება. ბიზნეს დაჯილდოების მესამე წელს, რომელიც უკვე 1200-მდე კომპანიას აერთიანებს, თავისუფლად შეიძლება გარკვეულ ტრადიციაზეც ვისაუბროთ და იმაზეც, რომ ეს ტრადიცია წელს ცოტა დაირღვა. მიზეზი, რა თქმა უნდა, პროგრესია. ბიზნეს დაჯილდოება 2018-ს ახალი პარტნიორები, ნომინაციები და პრიზები ემატება. გამარჯვებულები კი 6 სხვადასხვა ნომინაციაში გამოვლინდებიან. დეტალებს სტუმრები დარწმუნებული ვარ, ჩემზე უკეთ მოგვიყვებიან, მაყურებელს მათ წარდგენას. როდესაც დავასრულებ, მიხვდებიან კიდეც დაახლოებით რა ნომინაციებზე და რა სიახლეებზე იქნება საუბარი, მაგრამ მაინც მათ ვამბობთ ამ ყველაფრის გამხელას. ნიკოლოზ ქურდიანს, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს და მიხეილ ხიდურელს, სააგენტო აწარმოების საქართველოში დირექტორს მასწავლებლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მithmetes გუშინ ამხელა პრეზენტაციის შემდეგ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ახლა საქმიანი დილის მაყურებელსაც გაუზიაროთ. ბატონიკა, თქვენგან დავიწყებ, გუშინ პრეზენტაციის ნაწილს უსმინე კიდეც. წელს ოდნავ განსხვავებული არის და აღნიშნე, რომ კარგი გაგებით დაირღვა ტრადიცია, სიახლეები გვაქვს და აგერ მიხეილ ხიდურელის დანახვისას მიხვდებოდნენ კიდეც. რა სიახლეებზე არის საუბარი და წელს უკვე რა იწყება 17 სექტემბრიდან? რამდენიმე სიახლე არის. პირველი არის ის, რომ უბრალოდ ფორმატის შეცვალით დროის ამბავში, ადრე ვიწყებდით ივნისში და ახლა დავიწყეთ სექტემბერში. მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ინტენსივობას უფრო გაზრდის. იმიტომ რომ ზაფხულის პერიოდი მაინც ხალხი გადის ქალაქიდან და მაინც ცოტა ინტენსივობა იკლებდა ხოლმე. ეს ერთი. მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ორი ნომინაციის დამატება. ეს არის ქალი მეწარმის ნომინაციის შემოტანა და ეგეც ცნება, იმიტომ რომ ეს ზოგადად მაგალითად შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახდა და მეც მგონია რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა. და მეორე არის social impact award-ი, ესე რომ ვთქვათ, ქართულად იქნება, რომ სოციუმზე კაი გავლენის მქონე კომპანიების აღნიშვნა, მათი გამორჩევა და ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენ TBC ბანკი ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ კორპორატიულ სოციალურ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ ცნება ზოგადად არის ის, რომ შენ როცა ხარ კორპორატიული მოქალაქე და რაღაც პოზიცია გიჭირავს ბაზარზე და ქვეყანაში, უნდა იზრუნო იმაზე, რომ შენ გარშემო სოციუმი განავითარო, სოციალური თემები განავითარო და კარგი გავლენა იქონიო საზოგადოების განვითარებაზე. ეგ არის შინაარსი. ეს ორი ნომინაცია. მესამე არის, რომ ადრე მატერიალური საჩუქარი, ესე რომ ვთქვათ, პრიზი არ არსებობდა და ეხლა თქვით, რომ მატერიალური ფულის სახით მაინც არ გვინდა, იქნება ისევ ჯილდო და დავამატეთ 3 ბიზნესზე ორიენტირებული პრიზი, ესე რომ ვთქვათ, პირველი იქნება კომპანია, რომელიც მოიგებს, მივცემთ საშუალებას, რომ დიჯიტალ ციფრული სტრატეგია მარკეტინგის განავითაროს და დავეხმარებით ვებსაიტის გაკეთებაში. მეორე იქნება, რომ ბრენდის სტრატეგიას დავეხმარებით, რომ გააკეთოს და ასევე დავეხმარებით ერთ დიდ ბრენდ კამპანიის გაკეთებაში და მესამე არის ბიზნეს ტექნოლოგიურ ხელსაწყოს შეძენაში დავეხმარებით. ანუ ეს არის 3, რა თქმა უნდა, მატერიალური საჩუქარი, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ არა ფულის სახით, არამედ კონკრეტული ბიზნეს მხარდაჭერის სახით. ბიზნესის განვითარებას რომელიც ეს არის 3 ძირითადი რას ვთქვათ. დაშვეში აწარმოებს საქართველოს დღეს ამ კონკურსთან. მოდი თქვენთვის რატო იყო საინტერესო და თავად აწარმოესთვის რატომ არის მსგავსი კონკურსები საინტერესო, ამას მიშას გითხრა. ჩვენთვის აწარმოებს საქართველოს ამ თემაში არსებობა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ხალხი თავის ხრივაც ბიზნესების ხარდაჭერის საქმიანობაში არის ჩართული და თავისი ალბათ ერთ-ერთი მთავარი დევიზი, ესე რომ ვთქვათ, არის რომ ბიზნესებს ხარი დაუჭირონ და მათი რაოდენობა გაამრავლონ. ჩვენც იგივეს ვამბობთ, ანუ TBC ბანკისთვის მნიშვნელოვანია, რომ ბიზნესების მომსახურებაში აღქმული იყოს როგორც ბიზნესების ყველაზე კარგი ხარდამჭერი კომპანია საქართველოში, ამაში ვიკვეთებით და უკვე მეორე წელია ვართ პარტნიორები და წელს აწარმოებს საქართველოს გადაცემს ჯილდოს ყველაზე კარგი ქართული პროდუქტი. ეს არის შინაარსი ჩვენი თანამშრომლობის. არეშვებით ქართულს ბატონო მიხეილ.
ვერ. ქართულია და კარგია, ხო იძახდნენ და. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, მიმოხილვები თქვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა, პირდაპირ სწორად აღნიშნა ნიკამ პირდაპირ ეხმიანება. ეს ბიზნეს დაჯილდოება იმ ერთ-ერთ მთავარ მიზანს, რაც ჩვენი სააგენტოს ამოძრავებს, ეს არის ქართული პროდუქტის პოპულარიზაცია და იმის ჩვენება და იმის პოპულარიზაცია რეალურად ქართული პროდუქტი მართლაც ძალიან კარგია და ეს რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი დიდი კამპანიის ერთ-ერთი ნაწილი არის. ჩვენ გვაქვს ნომინაცია ყველაზე კარგი ქართული პროდუქტი, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა TBC ბანკს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ესეთი ნომინაცია იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ უკვე მე რამდენი წელია გავცემთ ძალიან საინტერესო გრანტებს და დაფინანსებული ყავს ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც შემდეგ ჩვენ სამეწარმეო ბაზრობებს ესწრებიან და იქ რეალურად ჩანს თუ წლიდან წლამდე როგორ იზრდებიან ეს კომპანიები და როგორ უვითარდებათ ეს მეწარმეობის სულისკვეთება და ასევე კიდე მეორე თანახვედრა არის ჩვენი და TBC ბანკის ქალი მეწარმე ჩვენთანაც პრიორიტეტი არის პატარა სტატისტიკა რომ მოგიყვანოთ წლევანდელ მიკროგრანტების ბიზნეს იდეების კონკურსში 43% 18000 შემოსული განაცხადიდან იყო ქალ მეწარმეზე რაც წინა წელთან შედარებით კიდევ უფრო 3% დიდია შესაბამისად ეს ორი თემა არის ზუსტად ის რაზეც ჩვენ მუშაობთ რასაც ჩვენ ვავითარებთ და ძალიან მოხარულები ვართ რომ ამაშიც ვიღებთ ჩვენი წვლილი გვაქვს პატარა მოგზაურობა ნიკამ აღნიშნა და კითხვა მინდა განვორცო 2 წელიწადია პარტნიორობთ და არის კვეთა როგორც წესი იმ იდეაში იმ საერთო ბიზნესკენ საიდანაც მიდის TBC ბანკი და აწარმოება საქართველოში. როგორც წესი კვეთა თვითონ ეს ქვეყანაში სხვანაირად თავდება ხოლმე. აქ კოოპერაციის კარგი მაგალითი გამოიკვეთა. და ამან ტრადიცია მიიღო. მიღმა იმისა, რომ ზოგადად ბიზნეს დაჯილდოების თავის დამკვიდრება თან საქართველოს გავს ქვეყანაში ძალიან რთული ამბიციური ამოცანაა. ეს TBC-მ მოახერხა. რაში იკვეთებით და რა მიზნებმა გაგაერთიანათ თქვენ და TBC ბანკი. ვიკვეთებით ალბათ პირველ რიგში ღირებულებებში და იმაში რომ ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი და ზოგადად ჩემს ძალიან არასწორი არის ზოგადად ეგ დროს ამის სახის გაყოფა და პირად ინტერესებზე ლაპარაკი, როდესაც თემა ეხება ქვეყნის განვითარებას და მეწარმეობის განვითარებას. ჩვენ ჩემი აზრით სულ მომყავს ეს ერთი და იგივე მაგალითი უკვე ხალხი დაუღალე ამით ეს ირლანდიის მაგალითი. ხალხი მთავრობა, კერძო სექტორი დგას ერთ მხარეს, როდესაც ეხება საერთო მიზნებს. ამ შემთხვევაში ეს არის საერთო მიზანი, რა თქმა უნდა, და ის დამატებითი ძალა და ძალისხმევა, რასაც TBC ბანკი ამ კუთხით აკეთებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ნებისმიერ ესეთ ინიციატივას იქნება ეს TBC ბანკი და TBC ბანკი ამას ძალიან მაგარი ხარისხით აკეთებს. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ შევერთებით და ნებისმიერ სხვა მსგავს თემასში ვიქნებით ერთ-ერთი მოწინავე, ვინც ამ თემას ხაზს დაუჭერს. მე ნიკას მინდა ვკითხო ტრადიცია ვახსენე რამდენჯერმე და ეს მნიშვნელოვანი იყო წელსაც ველოდებით მაღალ აქტიურობას მაგრამ როცა 1200 კომპანიას ვასახელებთ ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს აი ამ წლების გამოცდილების შეჯამებაზე მინდა კითხოთ რა მივიღეთ და რას ველოდებით 2018 წლის დაჯილდოებისაგან დაახლოებით რა ტენდენციები გვაქვს იმიტომ რომ პროგრესი მონაწილეთა რაოდენობის წინა ეთერებიდანაც მახსოვს რომ საკმაოდ მაღალი იყო ვინც აქტიურობდა ამ ბიზნეს დაჯილდოებაში საკუთარი განაცხადების შესატანად. პირველ რიგში ესეთ ტრენდს დაგანახებთ, რომ პირველ წელს ბეროთ უფრო მეტი ძალისხმევა დაჭირდა ჩვენ გუნდს, რომ ხალხის ყურადღება მოეზიდა. ამიტომ ყველანაირი ინსტრუმენტი ჩართული ქონდა, რომ ეს თემა ეგრეთ ვთქვათ, აგვეწია, ანუ პოპულარული გაგვეხადა. შარშან ბეროთ უფრო ნაკლები და წელს აქეთ გვწერს ხალხი, რომ რატო არ იწყებთ, იმიტომ რომ ივნისში ელოდნენ ამის გამოცხადებას და მართლა ძალიან ბევრი ის იყო, რა ქვია, იმეილი და მოწერილი Facebook-ში მესიჯი, რომ რა ხდება, რატო აღარ ტარდება და ასე შემდეგ. უბრალოდ ჩვენ ფორმას ვიდით და ალბათ ეგ პატარა შეცდომა დავუშვით, რომ უნდა გვეთქვა, რომ ივნისში კი არა. ორთვიანი გადაცემა. ხო, არაფერი რელევანტური, მაგრამ შინაარსობრივად იმას ვსახი, რომ თვითონ ხალხის ინტერესი ბეროთ პროაქტიურია წელს, ეს ერთი. მეორე მგონია, რომ ჩვენ კარგად გამოგვივიდა წლების განმავლობაში აი სწორედ ეს ბიზნეს მხარდაჭერის კონცეფტის გაშლა, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ჩვენ შარშან ბევრი დრო დავხარჯეთ სტარტაპერზე, ბიზნეს დაჯილდოება, ძალიან დიდი პროგრამა გვაქვს ბიზნეს განათლების, რომელშიც ახლა ინდივიდუალური კონსულტაციები დავამატეთ და ასე შემდეგ. ამიტომ მე ცალკე ბიზნეს დაჯილდოებას გამიჭირდება მისი გამოყოფა, იმიტომ რომ ეს უნდა გავიაზროთ მთლიანი პროგრამა, რომელიც ბიზნესების ხარდასაჭერად კეთდება. აქ კრიტიკული არის ერთი რაღაცა, რომ ორი რაღაცა. ერთი ის, რომ TBC ბანკი როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი კორპორატიული მოქალაქე იაზრებს, რომ მისი განვითარება, მისი პარტნიორების განვითარების გარეშე არ გამოვა, ამიტომ ცდილობს, რომ გარშემო თავის სოციუმის განავითაროს და ამაში წვლილი შეიტანოს და მეორე
რომ ბიზნესს ვერ გააკეთებ, შენ თუ არ იზრუნე იმაზე, რომ რაღაცა უკან მიეცი შენს კლიენტებს. შესაბამისად, აი ეს არის ჩვენი თორედ მოდელი, რომ ჩვენ მათ განვითარებაში ძალიან დიდ ფულს დებთ, ეს არის აბსოლუტურად უსასყიდლო და შინაარსობრივად გონია, რომ ეს უკუგებას მოგცემს. ანუ მატერიალურს არა, მაგრამ ურთიერთობის და სწორედ მაგაში ამ ლოიალურობაში ვდებთ ინვესტიციას და ამიტომ გონია, რომ აი ეს ორი კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბიზნეს დაჯილდოება და სხვა მსგავსმა პროგრამებმა იარსებოს და 3 წელი მგონია, რომ უკვე კაი ტესტია იმისთვის, რომ რაღაცა შედგა. თუმცა ფიდბექი ესეთია. ერთი თემა, რომელზეც ვერ ვასწრებ სრულფასოვან საუბარს, მინდა რომ დავაანონსო თუ თქვენი დრო იქნება შემდეგ კვირაში ქალების ნარატივში რომ შევიკრიბოთ. იმიტომ რომ მგონია, რომ საუკეთესო მაგალითები ვიქნებით ქალ მეწარმესთან დაკავშირებით აწარმოებს საქართველოს და TBC ბანკის პოზიცია რომ მოვისმინოთ, მით უმეტეს ნიკა ბრძანე რომ ამ თემაზე ცალკე საუბარი ნამდვილად ღირს და ბევრია. ბრუნო ბალვანერას სინქრონიც დღეს უკვე გავიდა, გუშინდელი თქვენი ღონისძიებიდან გამომდინარე, ასე რომ მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო იყო და აუცილებლად შევხვდებით ამ დღეებში. წარმატებული დღე ნიკა ქურდიანს, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს და მიხეილ ხიდურელს, სააგენტო აწარმოებს საქართველოში დირექტორის. სტუმრებს გავაცილებთ, დატყვით ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზით და სულ რამდენიმე წუთში ნინო ზამბახიძის რუბრიკა უბრუნდება ამ სეზონს და მისი სტუმარი ვალერი შეხერია იქნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სატელევიზიო სეზონს იწყებს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ვალერი ჩეხერიას, აჭარა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს და ილია კუნჭულია საქართველოს ფერმერთა ასოციაციის სერტიფიცირების სპეციალისტ მასპინძლობს. ძალიან საინტერესო ამბები გეოდებათ წინ. სასტუმრო ბიზნესში წარმატებული აჭარა ჯგუფი სოფლის მეურნეობის სექტორში ინვესტიციების განხორციელებას გეგმავს. აი რას და როგორ ამას თავად ნინოს და მისი რუბრიკის სტუმრები გვეტყვიან. ნინო, დილა მშვიდობის და წარმატებული ეთერი. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს განახლებული ეთერით. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დაიწყება ჩვენი ეთერი იქიდან გამომდინარე, რომ არაერთ ახალ პროექტს დავაანონსებთ და იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი აქტუალური თემა გაჩნდა სოფლის მეურნეობაში, დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო ეთერები ძალიან საინტერესო იქნება. თუმცა თავდაპირველად მინდა აქცენტი გავაკეთო ახალ პროექტზე, რომელსაც აჭარა ჯგუფი უერთდება, ეს არის პროექტი უდაბნო. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის, თუ
მოისმინოს რას გეგმავს ამ მიმართულებით აჭარა ჯგუფი და რამდენად მნიშვნელოვანია სტანდარტიზირება ყველაფრის და როგორი ესეთი სერიოზული გამოწვევის წინაშე დგას საქართველოში სტანდარტიზაცია სოფლის მეურნეობის კუთხით. ვალერი მოგესალმებილია, დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი რაზეც მინდა გკითხო, ეხლა ჩემი დამოკიდებულება აჭარა ჯგუფის მიმართ, მე მგონი მაყურებელმა კი არა უკვე ყველა მიცის, ვინც ტელევიზორს არ უყურებს მათაც. პირველი მაინტერესებს რატომ უდაბნო და რატო სოფლის მეურნეობის მიმართულება, იმიტომ რომ თქვენ იყავთ სწორედ ის ადამიანები, ვინც ფერმერებს დაუჭირეთ მხარი და აქვე მინდა ის განმარტება გავაკეთო, რომ ამ თქვენი პროექტით ფერმერებს არ ექნებათ არანაირი საფრთხე, ისინი რეალიზებას კვლავ შეძლებენ თქვენს ობიექტებზე მათ მიერ წარმოებული პროდუქტის, თქვენ სხვა ნიშა გაქვთ აღებული და რა მიმართულებაა ეს? მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას. როგორც რამოდენიმეჯერ აღმინიშნავს, არ წარმოგვიდგენია სასტუმროს ქსელის ჰოსპიტალიტის განვითარება ქვეყანაში, ისე რომ არ განვითარდეს ფერმერი, არ განვითარდეს საკვების მიმართულება, არ განვითარდეს ღვინო და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს არის ერთი შემადგენელი გადაბმული ნაწილი. აქედან გამომდინარე, ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა პირველი ნაბიჯები გადაგვედგა სოფლის მეურნეობის სფეროში, რასაკვირველია, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ფერმერებსგან აღარ ვიმუშავებთ ესე აქტიურად პირიქით. ჩვენ ერთ-ერთ ნიშა დავიჭირეთ, რომელიც ნუშის განვითარების მიმართულებას შეეხება, სადღაც 1300 ჰექტარზე უკვე გაშენებული გვაქვს ნუშის მიმართულება, ასევე ვაკეთებთ იმ რამოდენიმე მიმართულებას, რომელიც დღესდღეობით არ არის პოპულარული მთელი წლის განმავლობაში. ეს არის კენკრა მაგალითად, რომელიც მარწყვი, მალინ, ჟოლო, მაყვალი და ასე შემდეგ. ეს არის ის მიმართულებები, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი, ძალიან სეზონურია დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. მოხმარება საკმაოდ დიდია, მოთხოვნა ძალიან დიდია, ქართული არის კიდევ ერთხელ. თუმცა რა სეზონურია და ადამიანებმა იციან, რომ მხოლოდ ზაფხულში შეუვლიათ, ან თუ ზამთარში არის ეს, ისეთი არ არის, როგორც გემოვნური თვისებებით. ყოველთვის ის ასოცირდება, რომ რაღაცა ხელოვნური მოყვანილი არის, ან რაღაც ესეთი. ამიტომ ზუსტად ეს არის ის პირობა და ეს იყო ის მოთხოვნა, რატომაც დავიწყეთ ამ მიმართულების განვითარება, იმიტომ რომ რასაკვირველია ეს არის ფერმაში გაზრდილი, რასაკვირველია ეს არის სოფლის მეურნეობის პროდუქტი, რასაკვირველია ისეთივე მისაღები არის როგორც საფხულის პერიოდში და ასე რომ და ისეთვე სუფთა და გემრიელი ასევე რომელიც სეზონზე მოსული. აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის კიდევ ერთხელ ვიძახი რა ტურისტების რაოდენობა, ძალიან დიდი არის მოთხოვნა უკვე საქართველოს ბაზარზე კვების მიმართულებით. დღეს წლევანდელმა წელმა განსაკუთრებით კარგად დაგვანახა ეს მიმართულება. ამ პროდუქტის გამოყენება ნამცხრიდან დაწყებული, არ ვიცი და ჯემით დამთავრებული ძალიან დიდი მოთხოვნაა. ასე რომ ზუსტად ამ მიმართულებებით, ორი ამ ძირითადი მიმართულებებით წავედით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის საკმაოდ დიდი ტერიტორია, უდაბნოს სახელწოდებით, სადაც შევიყვანეთ წყალი, გავაკეთეთ გასაწყობიანება და რამოდენიმე კულტურასთან კულტურებზე კიდევ დავიწყოთ მუშაობას, გავაკეთებთ აუცილებლად გვინდა მეცხოველეობას, თუმცა ეს მხოლოდ რძის პროდუქტის მიზნით იქნება გამოყენებული და კიდევ ერთხელ ვიძახი რა იქ სასტუმროს მიმართულების განვითარებასაც ვაპირებ, სადაც უბრალოდ სილამაზეს შექმნის, როგორც ემოციას. კი, როგორც ფერმერი შეგიძლია გახდა ერთი დღით ან რამდენიმე დღით ჩახვიდე, მოხნა და დარგო, მიიღო მონაწილეობა ფერმაში, მოწყვიტო მე შენი პროდუქტი და მზარეულმა შეუძლია რომ გაგიკეთოს უგემრიელესი ვახშამი მე შენივე ხელით დაკრეფილი ან დარგული პროდუქტი. ასე რომ ეს ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ოაზისის ტრანსფორმაცია ხდება, უბრალოდ უდაბნოს ტრანსფორმაცია ხდება ოაზისად, ფაქტიურად აი ეს აბსოლუტურად კი, რაღაცა მომენტში არის, კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ეს არ არის ეს არის სორეული პერსპექტივაში დიდი გრძელვადიანი პროექტი არის. კიდევ ერთხელ დავიწყეთ და პირველი დიდი ნაბიჯები უკვე გადავდგით. მეორე ნაბიჯი იქნება უკვე რესტორნის სასტუმროს გახსნა და რამოდენიმე კულტურების დამატება და ნამდვილად რაღაცა 2 წელს განმავლობაში იქნება ახალი ოაზისი და ძალიან ახლოს თბილისიდან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და მე როგორც ვიცი, ასევე პროფესიული სწავლებაც ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ დღეს ახლა ეს პროფესიული სწავლება პრინციპში განათლება პრიორიტეტია, არა მხოლოდ ქვეყნისთვის, არამედ ჩვენთვის, კერძო სექტორისთვისაც, არასამთავრობო ორგანიზაციისთვისაც, იქიდან გამომდინარე, თუ არ იქნა განათლება, წარმოუდგენელია, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობაში, მე აი ამ ჩემს იმას მოკლე იმას შემოვიფარგლები კომპეტენციაში, წარმოუდგენლად მიმაჩნევ, რომ ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც დღეს მსოფლიოში არის, ჩვენთან არ არის. აბსოლუტურად. ამ პროექტის განხორციელებამ დაგვანახა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად დეფიციტი არის დღეს ამ დარგის სპეციალისტები, ისევე როგორც დაუშვათ სხვა ყველა მიმართულებით.
დავეჯახეთ ისეთ პრობლემას, რომელმაც აუცილებელი გახადა, რომ რაღაცა დონეზე სასწავლო ცენტრის განვითარება გააზრდა და აუცილებლად მივაბავთ, იმიტომ რომ ეს უკავშირდება სოფლის მეურნეობას, ეს უკავშირდება სტუმარ-მასპინძლობის მიმართულებას, ეს უკავშირდება იმ ეკონომიკურ განვითარებას, რომელიც დღეს ყველაზე მოთხოვნადი არის საქართველოს ბაზარზე, ტურიზმს უკავშირდება და აქედან გამომდინარე ზუსტად ამ პროფილებით გვინდა რომ რომელიღაცა საერთაშორისო კარგი სასწავლებელის მაგალითი გადმოვიღოთ და ზუსტად ანალოგიური სწავლების კურსი შევქმნათ და იყოს რასაკვირველია ეს 3-4 მიმართულება და თავისივე იქვე ადგილზე პრაქტიკის გავლით და ასე შემდეგ. ილო, შენთან მინდა შეკითხვით გადმოვიდე, მაინტერესებს აი სოფლის მეურნეობის კუთხით, რა გამოწვევებია სტანდარტიზაციაში? მე ვიცი რომ გეოგაფს ჩვენ უდგეხარ სათავეში, აქ ძალიან აქტიურად ხარ ჩართული, ახალი სტანდარტი შემოვა ქვეყანაში პირველადი წარმოების, რაც ვალერიმ აღნიშნა, ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ ჩვენ სოფლის მეურნეობა განვითაროთ, ფერმერებიც სტანდარტიზაციას უნდა მიყვნენ. დიახ, ნამდვილად ეგრეა. გეოგაფი არის კარგი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკების ადგილობრივი სტანდარტი პირველ ეტაპზე მხოლოდ ხილისა და ბოსტნეულისათვის, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ფერმერთა ასოციაცია USAID-ის მხარდაჭერით პროექტ ზრდას ფარგლებში. გეოგაფის არსებობა ქართულ ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც როგორც ვნახეთ, ქართული ფერმერები არ აღმოჩნდნენ მზად ევროკავშირის გახსნილი ბაზრებისთვის, რადგანაც ევროპის ბაზარზე არის ძალიან მაღალი მოთხოვნები, არის იქაური საერთაშორისო სტანდარტი Global Gap-ი, რომელიც ჩვენი ფერმერებისთვის არის რთული მისაღწევი ამ ეტაპზე, ამიტომ ბაზრიდან წამოვიდა მოთხოვნა, რომ გაჩენილიყო ადგილობრივი სტანდარტი, რომელიც მოიცავს ფერმერული მეურნეობის განვითარებას, მდგრადი სოფლის მეურნეობისა და სასურსათო სისტემების პრინციპების გათვალისწინებით. ძალიან კარგია, იმიტომ რომ მე ვიცი რომ საპილოტო პროექტი ჩაეშვა და ფერმერები აქტიურად არიან ჩართულები და პრინციპში უნდა დავასრულოთ ჩვენი ეთერი, მოკლე ეთერები გვაქვს, ეხლა ერთი კომენტარი მინდა, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური იყო გუშინ კანაფის წარმოება, ამას მოყვა გაურებული აზრი, ერთი ამბობს რომ კარგია, მეორე ამბობს რომ ცუდია, შენთვის როგორც ბიზნესისთვის და შენთვის როგორც თქვა იგივე სტანდარტის კუთხით, არის თუ არა ეს ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ნაბიჯი, იმის გათვალისწინებით, რომ რეალურად ეს არ არის მიღება მარიხუანას, ეს არის წარმოება და გატანა ბაზარზე, ასე რომ ეს არის კიდევ ერთი დიდი შესაძლებლობა ქვეყნისთვის, რომ ეკონომიკა კარგად გაზარდოს და განავითაროს, ასე რომ მე ესე როგორც პროდუქტს ესე ვუყურებ, რომელსაც ძალიან ბევრი მაგალითი არის მსოფლიო ყველა ევროპული ქვეყნები, რომლებიც აწარმოებენ, თუმცა ლეგალურად არ მოიხმარენ მარიხუანას. და პირველად სტანდარტს გეოგაფი შეეხება თუ არა, მოდი ვთქვათ ესე კანაფის წარმოებას. აუცილებლად შეეხება თუ ამისი დრო დადგება უახლოეს მომავალში, რადგანაც მარიხუანა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიზნესი არის მსოფლიოში და საქართველოში აუცილებელია ინოვაციები და თანამედროვე ტექნოლოგიების და თანამედროვე სტანდარტების დანერგვა ამ სფეროშიც. ვფიქრობ, რომ საინტერესო შემდგომი ეთერები გველის, იმიტომ რომ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების ინტერესი ძალიან მაღალი არის. ვფიქრობ, რომ მოვიწვიოთ ექსპერტები და ასევე კერძო სექტორი, თუ მათთვის რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ინიციატივები მთავრობის მხრიდან და ვფიქრობ, რომ ახალი ხედვები, რომელიც აქვს მთავრობას, აუცილებლად უნდა იქნას გაზიარებული კერძო სექტორის და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. წინააღმდეგ შემთხვევაში არ მგონია, რომ ესეთი ინიციატივებს მხარდაჭერა შემდეგ გქონდეს. მე შემიძლია ღიად გითხრა ნინო, რომ შენ ფაქტიურად არა მხოლოდ პრემიერა გქონდა დღევანდელი საკუთარი რუბრიკის, არამედ დისკუსია კანაფის კულტივირების თემაზე ფაქტიურად გახსენი ქართულ ტელესივრცეში. წარმატებულ სეზონს გისურვებ, უღრმესი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად ყველი ამ 3 წლის განმავლობაში. განსაკუთრებული მადლობა ვალერი ჩეხერიას, აჭარა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს, მეგობრობისთვის, პარტნიორობისთვის და ყველაფრისთვის, რასაც პირადად ვალერი და მისი გუნდი თემურ უგულავა ყველანია, როცა აკეთებენ ამ ქვეყნისთვის, მათთან არის კავშირში. პირდაპირ არის მათთან კავშირში, შეიძლება ეწყინოს თემურსაც და ვალერისაც ეს ზედმეტი საუბარი, მათზე ყველა ის ბოლოდროინდელი საქართველოს მიღწევა და იდენტიფიცირება საერთაშორისო მედიაში, რაც მეწმუნეთ ფულში არ გამოიხატება, ეს წარმოუდგენელია ის ბენეფიტი, რომელსაც საქართველოს იღებს ბოლოდროინდელი ჩვენი
მედია coverage-დან გამომდინარე საერთაშორისო მედიაში. ამიტომ განსაკუთრებული მადლობა აჭარა ჯგუფს ამისთვის. უღრმესი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყო ილია კუნჭულია, ჩვენი პარტნიორი ფერმერთა ასოციაციის სერტიფიცირების სპეციალისტი და მანაც გაგვიზიარა თავისი კომპეტენტური აზრი ამ თემაზე. მე არ გემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში Pirveli საინფორმაციო სამსახური ვაც უკვე ტრადიციული თავისი 11 საათიანი მოკლე საინფორმაციო გამოშვებით იქნება ეთერში. შემდგომ კი ქალების ნარატივი გელით დღეს ეკონომიკის სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელი მარიამ გაბუნია იქნება ჩვენთან ერთად. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით.